დილა მშვიდობისა 7 მაისი დადგა საქმიანი ვიწყებთ დღევანდელ დილასაც დედაქალაქში 13 გრადუსია და BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად პირველზე საინტერესო ამბებს გიმზადებთ მომდევნო 3 საათის განმავლობაში. Forbes კვირასთვის მიცემული გიორგი ქობულიას ინტერვიუს საქართველოს პარლამენტიდან გამოეხმაურნენ. საკანონმდებლო ორგანოში არ გამორიცხავენ, ეკონომიკის ყოფილი მინისტრის შეთავაზება მიიღონ და საკომიტეტო მოსმენაზე მიცვლას თხოვონ. მედიატორობა ისევ BMG-მ გააგრძელა გუშინ და პარლამენტში მსჯელობას პასუხი მალევე მოჰყვა. გადაფიქრებას არც ქობულია აპირებს. ყოფილი მინისტრი BMG-სთან კიდევ ერთხელ ადასტურებს დეპუტატებთან ანგარიშის წარდგენისათვის მზადყოფნას. ვნახოთ შედგება თუ არა მოსმენა პარლამენტში. ქობულიასთან ერთად გამინისტრებული მოქმედი ფინანსთა მინისტრი ივანე მაჭავარიანი კი საერთაშორისო პარტნიორებთან შეხვედრებში მონაწილეობას განაგრძობს. განათლების, ინოვაციების და ფინანსური ტექნოლოგიების მიმართულებით აზიის განვითარების ბანკის მიერ ინვესტიციების გაზრდის მნიშვნელობაზე ისაუბრა გუშინმან ბანკის წლიური შეხვედრის ფარგლებში გამართულ ბიზნესისა და მმართველ პანელურ შეხვედრაზე. საქართველოში დარჩენილ პრემიერს კი გუშინ საპატიო ხონელის სტატუსი მიანიჭეს. მამუკა ბახტაძე წარმომავლობის სიყვარულით ხონის ნომერ 1 ქალაქად ქცევაზე ალაპარაკდა. იანვარ-აპრილში საქართველოდან 26 მილიონი ბოთლი ღვინოა ექსპორტირებული. საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდი ევროპის საინვესტიციო ბანკის დაფინანსებით ბაკურიანისათვის 35 ერთეული ტექნიკის შეძენას გეგმავს და ამისათვის 15 მილიონი ლარია გამოყოფილი. საგზაო უსაფრთხოების ღონისძიებისათვის კი 2019 წელს 15.5 მილიონი ლარი დაიხარჯება და საავტომობილო გზების დეპარტამენტის თავმჯდომარის ირაკლი ქარცელაძის განცხადებით ამ მიმართულებით თანხების გაზრდას წლის ბოლომდე კიდევ გეგმავენ. ნასვამ მდგომარეობაში მანქანის მართვის, დგომა გაჩერების წესების დარღვევის, სიჩქარის გადაჭარბების შემთხვევაში სანქციები გაიზრდება და კიდევ უფრო გამკაცრდება. 2019 წლის პირველ კვარტალში კომერციულმა ბანკებმა სავალუტო ოპერაციებიდან ჯამში 79 მილიონ 686.188 ლარის მოგება ნახეს. ფიჩმა საქართველოს სალიზინგო კომპანიის პროგნოზი კი პოზიტიურიდან სტაბილურამდე შეამცირა. კომპანიის გრძელვადიანი ემიტენტის დეფოლტ რეიტინგი B+ დონეზეა დადასტურებული. ფიჩის განმარტებით ძირითადი ხელშემწყობი ფაქტორები რეიტინგის მინიჭებისას საქართველოს ბანკის BB- სტაბილურის მხარდაჭერა იყო. 5 დღეში საბაჟო გამშვებ პუნქტზე 26.740 ღერი არადეკლარირებული სიგარეტია აღმოჩენილი. აღსრულების ეროვნულმა ბიურომ კი Billion Towers ელექტრონულ აუქციონზე გასაყიდად გამოტანა გადაწყვიტა. ბიურომ მრავალფუნქციურ კომპლექსს 36.750.000 ლარა ტყიდის. დილა მშვიდობისა საქმიანი და წარმატებულ სამშაბათ დილას ვიწყებთ და ვიწყებთ რა თქმა უნდა რიცხვებით. ამ ჯერზე გასული წლის სარეზერვო ფონდის ხარჯებს უნდა ჩავხედოთ. მთავრობის სარეზერვო ფონდის მოცულობა სხვათა შორის 2018 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის თავდაპირველი კანონით 50 მილიონი ლარის ოდენობით იყო განსაზღვრული. წლის ბოლოს ბიუჯეტის კანონში შეტანილი ცვლილებების თანახმად კი ფონდის მოცულობა 60 მილიონ ლარამდე დაახლოებით 20%-ით გაიზარდა. საბოლოოდ წლის მანძილზე ფონდიდან დახარჯული თანხების ფაქტობრივმა ოდენობამ 61.5 მილიონი ლარი შეადგინა, ანუ პირვანდელს 23%-ით გადააჭარბა. მთავრობის სარეზერვო ფონდიდან გამოყოფილი სახსრების უდიდესი წილი იუსტიციის სამინისტროს და ცენტრალურ საარჩევნო კომისიაზე მოდიოდა 19.6 მილიონი და დაახლოებით 12 მილიონი ლარი ცესკოზე. საქართველოს საბიუჯეტო კოდექსის თანახმად საქართველოს პრეზიდენტის და მთავრობის სარეზერვო ფონდებიდან სახსრები გამოიყოფა სახელმწიფო ბიუჯეტით გაუთვალისწინებელი გადასახდელების დასაფინანსებლად. თუმცა აუდიტის სამსახურმა მიუთითა ანგარიში, რომ უმეტეს შემთხვევაში ადგილი აქვს სახსრების მიმართვას. ისეთი გადასახდელების დასაფინანსებლად, რომლებიც სისტემატურ ხასიათს ატარებენ და სათანადო დაგეგმვის შემთხვევაში შესაძლებელი იქნებოდა მათი გათვალისწინება შესაბამისი მხარჯავი დაწესებულებების ბიუჯეტის დაგეგმვის ეტაპზეც. მაგალითად, სარეზერვო ფონდიდან ყოველწლიურად გამოიყოფა თანხა 26 მაისის ღონისძიებების მოსაწყობად, არა და 26 მაისი ყოველწლიურად დგება.
ამ მიზნით 2018 წლის 3 მილიონ ლარზე მეტი გამოიყო, 2017 წელს მილიონ ლარზე მეტი და 2016 წელს 1,5 მილიონი ლარი. 2015-ში კი 1,480,000 ლარი დავხარჯეთ 26 მაისის აღსანიშნად. წლებია სარეზერვო ფონდიდან ფინანსდება ბათუმში კონფერენციის საქართველოს ევროპული გზა ორგანიზებაც. გასულ წელს მაგალითად ამ კონფერენციაზე 200,000 ლარი დავხარჯეთ, 2017 წელს 250,000 ლარი, 2016-ში 255,000 და 2015-ში 177,400 ლარი დავაფინანსეთ. სარეზერვო ფონდიდან ფინანსდება არაქართულენოვანი გაზეთების, მაგალითად ვრასტანისა და გურჯისტანის ფუნქციონირებაც. სხვათა შორის, აქაც შეგვიძლია წლების მიხედვით რიცხვებს ჩავხედოთ, მაგალითად 2017-სა და 2018 წლებში 100,000 ლარი გვაქვს გამოყოფილი, 2016-ში 60,000 ლარი და 2015-ში ისევ 100,000 ლარი დაიხარჯა. სარეზერვო ფონდიდან გამოიყოფა ხოლმე თანხები სოციალურად დაუცველი მოსახლეობის ელექტროენერგიის სუბსიდირებისთვისაც. 2018-ში 1,5 მილიონი, 2017-ში 2,700,000, 2016-ში 3,800,000 და 2015-ში 1,100,000 ლარი დავხარჯეთ სწორედ ამ მიზნით. ეს სურათია იმის საჩვენებლად და საილუსტრაციოდ წინასწარ გაწერილი და პარლამენტის მიერ დამტკიცებული ბიუჯეტის მიღმა მთავრობა სარეზერვო ფონდთან დაკავშირებით პრიორიტეტებს როგორ ანაწილებს. რაში და როგორ ხარჯავს ფულს, რომელიც ჩვენი გადასახადების გადამხდელებისაგან გროვდება. განაწილების სამართლიანობაზე ვიდრე ცხარე დისკუსიაში ჩავერთვებით, ყოველგვარი მსჯელობის გარეშე შევთანხმდებით ალბათ იმაზეც, რომ გაწეულ სამუშაოს დაპირებული ანაზღაურება ყოველთვის სჭირდება. სხვათა შორის, მთავრობის წევრების შემთხვევაშიც ასეა, თუმცა ისინი აუცილებელია, რომ ასრულებდნენ ამ სამუშაოს პირნათლად და იმ ადამიანების შემთხვევაშიც იგივე კრიტერიუმებია, ვინც მთავრობისგან ბევრად შორს არის და ძალიან ბევრი რგოლის და ძალიან გრძელი ბიუროკრატიის შემდეგ, როგორც იქნება ხოლმე იმ ადგილას მივლენ, როცა მათ კონკრეტული სამუშაო აღწერილობა ეძლევა და სამუშაო ადგილი იქნება. მოკლედ, ხშირად ხდება, როგორც აღმოჩნდა ისე, რომ სამუშაოც გაიცემა, მაგრამ ანაზღაურების გაცემაზე უარს ამბობენ. ამ ვიდეოს გამავრცელებელი ამბობს, რომ კადრში ჩანს მუშა, რომელმაც ზესტაფონის ცენტრში დემონსტრაციულად ქვაფენილი იმიტომ აყარა, რომ მას გაწეული სამუშაოსათვის ანაზღაურება არ გადაუხადეს. ესეც ხარჯები თუ დაუხარჯაობა პრობლემა, მე მგონი, თუმცა ამ თემასთან დაკავშირებით ალბათ საინტერესო იქნებოდა ოფიციალური კომენტარიც, რეალურად რა გახდა იმ გადაწყვეტილების მიზეზი, რომ ან დასაქმებული ადამიანისათვის არ გადაიხადა შესაბამისი ანაზღაურება და ბოლოს ამ ადამიანის განმარტებაც რატომ გადაწყვიტა, რომ რომელიც გაწია, წყალში თავისით ჩაეყარა. ფორბსჯიამ კი კიდევ ერთი ინფორმაცია უკვე ბანკების შემოსავლებთან დაკავშირებით განაახლა. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა ქვეყანაში მოქმედი კომერციული ბანკების მიმდინარე წლის პირველი კვარტლის ფინანსური მაჩვენებლები გამოაქვეყნა. ბანკების მოგება ზარალის უწყისებიდან შეგვიძლია ამოვიკითხოთ, რომ პირველ კვარტალში ყველაზე მეტი წმინდა მოგება 98,600,000 ლარი TBC ბანკს დაუფიქსირდა, თუმცა 2018 წლის პირველ კვარტალთან შედარებით 8%-ით არის მისი მოგება შემცირებული. მეორე ადგილზე საქართველოს ბანკია 73,400,000 ლარით და ეს არის 2%-ით ნაკლები, ვიდრე 2018 წლის პირველი კვარტლის მოგება. მესამეზე ტერა ბანკი ხვდება 6,200,000 ლარის მოგებით, წმინდა მოგების ზრდის ტემპის პირველ ადგილზე კი კრედო ბანკია, რომლის მოგებაც 6-ჯერ გაიზარდა და 5,700,000 ლარი შეადგინა. 5-ჯერ გაიზარდა ბანკი ქართუს მოგებაც ამ მონაცემებით 177%-ით არის სამაგიეროდ შემცირებული ხალიქ ბანკის მოგება და 2,600,000 შეადგინა. ხალიქ ბანკის გარდა მინუსით ზარალით სამ ბანკმა დაასრულა პირველი კვარტალი და პირველ კვარტალშივე ყველა ბანკმა ერთად ჯამში 199 მილიონი ლარის წმინდა მოგება ნახა, რომელიც 87%-ით ორ მსხვილ ბანკზე ნაწილდება. 2018 წლის პირველ კვარტალთან შედარებით ბანკების ჯამური მოგება 15%-ით არის შემცირებული. განახლდა სტატისტიკა ჩვენ სავაჭრო პარტნიორებთან დაკავშირებითაც საქსტატისაგან უშუალოდ ღვინის საექსპორტო ბაზრებთან მიმართებით გვაქვს ინფორმაცია გაახლებული. საექსპორტო ბაზრებიდან ქართულ ბრენდსა და ჭაჭაძე მოთხოვნა მზარდია და მსოფლიოს 16 ქვეყნის ბაზარზე 2019 წლის იანვარ-აპრილში 8,400,000 ბოთლის ბრენდი გავიდა, რაც 2018 წლის იგივე პერიოდს თუ შევადარებთ 67%-ით ზრდას ნიშნავს. ბრენდის ექსპორტიდან ქვეყანამ 18 მილიონი დოლარის შემოსავალი მიიღო და თანხაში 74
13%-ით ზრდა ჰქონდა. სოფლიოს 18 ქვეყანაში ექსპორტირებულია ჯამში 140,000 ბოთლი ჭაჭა. ექსპორტი ერთ წელში 68%-იან ზრდას აჩვენებს. ჭაჭის ექსპორტით მიღებული შემოსავალი კი 382,000 ამერიკული დოლარია, ანუ თანხაში 31%-იანი ზრდა იყო. 2019 წლის იანვარ-აპრილში ჯამში 38 ქვეყანაში 26 მილიონი ბოთლი ღვინო გავიტანეთ, რაც იგივე პერიოდს თუ შევატარებთ ოღონდ გასული წლისას 4%-იან ზრდას აჩვენებს. ექსპორტირებული ღვინის ღირებულება კი 63 მილიონ 200,000 დოლარია, წინა წლის ამავე პერიოდის მონაცემებზე 7%-ით მეტი. ღვინის ეროვნული სააგენტო ამავე დროს აღნიშნავს, რომ ქართული ღვინის რეალიზაცია გაზრდილია ამერიკის, აზიის და ევროპის მიმართულებით. ამერიკის შეერთებულ შტატებზე უნდა აღვნიშნოთ, რომ ექსპორტიორი ქვეყნების ათეულში გადმოინაცვლა და ეს მგონი კარგი ამბავის უნდა იყოს. ექსპორტი კი გაიზარდა ღვინის სტრატეგიულ ბაზრებზე, შტატებში 108%-ით, ჩინეთში 22%-ით, პოლონეთში 16%-ით და ზრდა იყო ისეთ ქვეყნებში, როგორიც არის ისრაელი, ბელარუსი, საფრანგეთი, ასევე მონღოლეთი, კანადა და ჰოლანდია, ესტონეთი, ლიეტუვა, რუსეთი და ასე შემდეგ სხვა ქვეყნები. წლის დასაწყისში კი ექსპორტი ჯამში 179 კომპანიას აქვს განხორციელებული. ამერიკის შეერთებულ შტატებს დიდად არ ვშორდებით, მართალია თემას ვსვლით და ისიც საინტერესო არის, რომ ალბათ სავაჭრო ურთიერთობებთან დაკავშირებით ჯამურად ვერც კი შევედრებით იმ რიცხვებს, რომელზეც ახლა უნდა ვისაუბროთ. შტატებში საპრეზიდენტო არჩევნები ნელ-ნელა ხურდება და საბოლოო კანდიდატებიც თითქმის გამოვლენილი არის. გამოკითხვების მიხედვით კი ტრამპის ყველაზე ძლიერი კონკურენტი ჯო ბაიდენია, რომელმაც უკვე დაიწყო მოსახლეობასთან შეხვედრა და საკუთარი პროგრამის წარდგენა. რა მდგომარეობაში ამჟამად მოქმედი პრეზიდენტი და რა ეკონომიკური პრობლემებით ხვდება ტრამპი 2020 წლის არჩევნებს, რა საკითხები აქვს გადასაწყობად ჩინეთთან, ირანთან და ვენესუელასთან. ამ თემაზე ჩვენმა რეპორტიორებმა ლევან თაღიაშვილმა, მარიამ ადამიამ და ანუკა ჯოხაძემ იმუშავებს, რომლებიც ვსლად მოგვიყვებიან და გვერდებიან საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით. ლევან, შენი დავიწყოთ, რა ხდება შტატებში და მის ურთიერთობებში ქვეყნებთან. მოკლედ, მე ჩინეთს მიმოვიხილავ და სანამ ჩინეთზე გადავალთ, მანამდე ორი სიტყვით ქვეყნის მაკროეკონომიკურ პარამეტრებზე მოგიყვებით. ამერიკის შეერთებულ შტატებში უმუშევრობა 3.6%-მდე ჩამოვიდა, რაც 1979 წლის შემდეგ ყველაზე დაბალი მაჩვენებელია, მხოლოდ აპრილში 263,000 სამუშაო ადგილი შეიქმნა, რაც ცხადია ტრამპის წისქვილზე ასხამს წყალს. რაც ეხება ეკონომიკურ ზრდას, პირველი კვარტლის მონაცემებით ის 3.2% იყო, რაც ადმინისტრაციის 3%-იან მიზანს აღემატება. როგორც ხედავთ, ქვეყნის შიგნით ეკონომიკური პარამეტრები საკმაოდ დამაკმაყოფილებელ დონეზეა, თუმცა აქ ძალაუფლება ტრამპის ხელშია განსხვავებით საგარეო ურთიერთობებისგან, სადაც პროცესში მეორე მხარეც ერთვება. როგორც იცით, არგენტინაში დიდი ოცეულის სამიძე ორმა ქვეყანამ, ჩინეთმა და ამერიკამ 90-დღიანი მორატორიუმი აიღო, რომლის დროსაც ტარიფები არც ერთი მხრიდან არ გაიზრდებოდა. თითქოს ყველაფერი კარგად მიდიოდა, მოლაპარაკების დეტალებიც გაჟღერდა, მაგალითად ამერიკას უნდა შეემცინებინა ნავთობის მოპოვება, ჩინეთიც გაზრდიდა იმპორტს ამერიკიდან, თუმცა გუშინ წინ სრულად მოულოდნელად ტრამპმა საკუთარ ტვიტერზე დაწერა, რომ 200 მილიარდი დოლარის ტარიფების დაწესებას გეგმავდა და ჩინურ პროდუქტზე გადასახადი 25%-მდე აიწევდა. საინტერესოა, რამ გამოიწვია ტრამპის რიტორიკის შეცვლა, რადგან ბოლოდროინდელი მოლაპარაკებები ნამდვილად არ მოასწავებდა ამ ყველაფერს. როგორც Financial Yahoo წერს, ამერიკის პრეზიდენტს ძალიან სურს ჩინეთთან მოლაპარაკების წარმატებით დასრულება და სწორედ ამიტომ ზრდის ზეწოლას ჩინეთის რესპუბლიკაზე და ასეთ განცხადებებს აკეთებს. ტრამპმა მხოლოდ ეს ტვიტი არ იკმარა და გაიმეორა, რომ ჩინეთთან უსამართლო თამაშის წესების გამო ამერიკის შეერთებული შტატები 500 მილიარდ დოლარზე მეც კარგავს, რასაც ქვეყანა არავითარ შემთხვევაში აღარ დაუშვებს. პრეზიდენტი მოლაპარაკებების მსვლელობასაც შეეხო და აღნიშნა, რომ პროცესი ძალიან ნელა მიმდინარეობს და ჩინური მხარე შეთანხმების მიღწევას აჭიანურებს. პრინციპში თუ გავითვალისწინებთ ამერიკის მოთხოვნებს იმპორტ-ექსპორტის ბალანსის აღმოფხვრასთან დაკავშირებით, ეს მოსალოდნელიც იყო, რადგან მისი უარყოფითი ბალანსი დაახლოებით 375 მილიარდი დოლარია. ბირჟებს ცხადია ამ განცხადებაზე უარყოფითი რეაქცია ჰქონდათ. S&P 500-ის ინდექსი 1.6%-ით შემცირდა ამ განცხადების შემდეგ, Dow Jones-ი კი 420 პუნქტით, ანუ ასევე 1.6%-ით. ვნახოთ თუ მოახერხებს 2020 წლამდე ტრამპი ჩინეთის საკითხის მოგვარებას და გავა თუ არა ფონს მხოლოდ ამერიკის მაკროეკონომიკური პარამეტრებით. როგორც ანამ წეღან აღნიშნა, ეკონომიკური საკითხები მხოლოდ ამერიკას ჩინეთთან არ აქვს გადასაწყვეტი, რა
რა სიტუაცია ირანთან და იშლება თუ არა ოპეკი, თემაზე საუბარს უკვე მარიამ ადამიანია გააგრძელებს. მარიამ, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, ლევან, რაც შეეხება ირანს, ემბარგო გავლენას ეკონომიკის თითქმის ყველა სექტორზე, უმთავრესად კი ნავთობის, ექსპორტსა და საბანკო სფეროზე ახდენს. შეზღუდვები ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებში მომუშავე იმ კომპანიებსაც შეეხება, რომლებიც ირანთან ეკონომიკურ ურთიერთობას გადაწყვეტენ. ამის გარდა მკაცრდება სანქციები იმ ქვეყნების მიმართ, რომლებიც შესაბამისი სანქციების სიაში მყოფ ირანულ კომპანიებთან ბიზნეს ურთიერთობას აწარმოებენ. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის დონალდ ტრამპის ადმინისტრაციამ ეგრეთ წოდებული ბირთვული შეთანხმების ფარგლებში მოხსნილი სანქციები ირანს ცოტა ხნის წინ ხელახლა დაუწესა. ემბარგოს წინ უძღოდა ბირთვული შეთანხმება. დოკუმენტი ერთი მხრივ ირანს, მეორე მხრივ კი ამერიკის შეერთებულ შტატებს, დიდ ბრიტანეთს, საფრანგეთს, ჩინეთს, რუსეთსა და გერმანიას შორის 2015 წლის 14 ივლისს გაფორმდა. ისტორიული შეთანხმება ირანის მხრიდან ბირთვული პროგრამის შეზღუდვას, სანაცვლოდ კი მასზე დაწესებული მთელი რიგი ეკონომიკური სანქციების მოხსნას ითვალისწინებდა, თუმცა ოფიციალური ვაშინგტონის ინფორმაციით ირანმა დოკუმენტის პუნქტებს გვერდი აუარა, რასაც შტატების პრეზიდენტის მხრიდან მწვავე რეაქციაც მოჰყვა. ისიც უნდა აღინიშნოს მარიამ, რომ დონალდ ტრამპი ბარაკ ობამას დროს გაფორმებულ შეთანხმებას არ ეთანხმებოდა და ჯერ კიდე მაშინ, ვიდრე პრეზიდენტი გახდებოდა, საკმაოდ კრიტიკულად იყო მის მიმართ განწყობილი და პირობაც დადო, რომ გააუქმებდა. გეთანხმები და იმასაც დავამატებ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი მას ცალმხრივსა და დამღუპელს უწოდებდა და ამბობდა, რომ არ დაუშვებდა. ამერიკის შეერთებული შტატები ბირთვის შანტაჟის მძევრი გამხდარიყო. საბოლოოდ კი 2018 წელს შანტაჟებმა შტატებმა შეთანხმებას ოფიციალურად ძალაში დატოვეს. ახალი სანქციები კი ირანის მთავარ საექსპორტო საქონელს ნავთობს დაარტყავს. გარდამავალ პერიოდში ბოლო 6 თვის განმავლობაში ირანისაგან ნავთობს ჩინეთი, ინდოეთი და თურქეთი იღებდა, თუმცა გარდამავალი პერიოდი ამოწურულია, ნავთობით ვაჭრობა კი შეზღუდულია. დაემორჩილება თუ არა სავაჭრო ემბარგოს ირანის მიმართ ყველა ქვეყანა ჯერ უცნობია. როგორც სპეციალისტები ვარაუდობენ, ჩინეთი ერთ-ერთი იმ ქვეყანათაგანი იქნება, რომელიც ირანიდან ნავთობის იმპორტს შეამცირებს, თუმცა მასზე სრულ უარს მაინც ვერ იტყვის. მარიამ, სიახლეა ისიც, რომ შეიძლება დაიშალოს ოპეკი თუ ორგანიზაციის ზოგიერთი ქვეყანა, მაგალითად, ერთის მხრივ ქმედებას განახორციელებს და ირანის წინააღმდეგ მიიღებენ გადაწყვეტილებას. ამის შესახებ ირანის ნავთობის მინისტრმა განაცხადა, მისი თქმით, თეირანი უპასუხებს ნებისმიერ მუქარას ოპეკის ქვეყნების მხრიდან, ზოგიერთი მათგანის ერთმხრივმა ქმედებამ ირანის წინააღმდეგ შესაძლოა გამოიწვიოს ორგანიზაციის დამსხვრევა. ამის შესახებ განცხადება მინისტრმა ოპეკის გენერალურ მდივანთან შეხვედრის შემდეგ გააკეთა. ანალიტიკოსთა ნაწილი კი ვარაუდობს, რომ ირანულ ნავთობზე დაწესებული სანქციები მსოფლიო ბაზარზე ფასების ზრდას გამოიწვევს. ნედლი ნავთობის ფასი ჯერ კიდევ წლის დასაწყისში მსოფლიო ბაზარზე $40-დან $60-მდე გაიზარდა. ასევე ექსპერტები მიმდინარე წელს ირანის ეკონომიკის 5%-ით შემცირებას ვარაუდობენ, სწორედ ამიტომ ქვეყნის მთავრობამ ადგილობრივ ბაზარზე ბენზინის სუბსიდირება შეზღუდა. განახლებული წესით მოქალაქეებს მიეცემათ 60 ლიტრის ეგრეთ წოდებული ტალონი, რომელიც მათ ლიტრი ბენზინის 22 ცენტად შეძენის შესაძლებლობას აძლევს, ხოლო ყოველ დანარჩენ 1 litrზე კი მათ ორმაგი ფასის გადახდა მოუწევთ. მართალია ეს ფასი ევროპასა და ამერიკასთან შედარებით გაცილებით იაფია, თუმცა ირანელებისათვის, რომელთა შემოსავლები გაცილებით ნაკლებია, ეს ცვლილება უკმაყოფილებას იწვევს, რასაც ქვეყანაში მასშტაბური საპროტესტო აქციებიც მოხდა. რაც შეეხება უკვე რიგით მესამე ქვეყანას, ვენესუელას, დეტალებს ანუკა ჯოხაძე მიმოიხილავს. მარიამ, დილა მშვიდობის, კიდევ ერთი ქვეყანა, როგორც ჩვენ აღნიშნე, რომლის მიმართაც დონალდ ტრამპმა სანქციები გაზარდა ვენესუელა. ქვეყანასაც უმძიმესი სოციალური და ეკონომიკური ფონია ბოლო 1 კვირაა მსოფლიოს ყურადღების ცენტრშია. ნავთობით მდიდარი ქვეყნის ეკონომიკამ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში სრული კოლაფსი განიცადა. გაიზარდა კრიმინალი. 2018 წელს ვენესუელაში ინფლაციამ 2.500.000%-ს გადააჭარბა. მთლიანი შიდა პროდუქტი კი 15%-ით შემცირდა. 2019 წელს კი ინფლაციის 10 მილიონიან პროცენტს ელოდებიან. ამავე პერიოდში ვენესუელას 3 მილიონმა ადამიანმაც დატოვა. სტატისტიკური მონაცემების მიხედვით კი საერთო მოსახლეობის დაახლოებით 30% უმუშევარია. ვენესუელაში ისეთი პროდუქციის დეფიციტია, როგორებიცაა წამლები, ბენზინი და პირველადი მოხმარების პროდუქტები. პირველად ვენესუელის წინააღმდეგ სანქციები 2015 წელს ბარაკ ობამამ შემოიღო. დონალდ ტრამპის მმართველობის პერიოდშიც გაგრძელდა ეს ტენდენცია და შეერთებულმა შტატებმა ვენესუელას ერთდროს მსოფლიოს ერთ-ერთ წამყვან ნავთობწარმოებელს ეკონომიკური სანქციები კვლავ დაუწესა. საპრეზიდენტო განკარგულებას, რომელიც ამერიკელებს ვენესუელასთან ნავთობით ვაჭრობას უგრძალოს, ხელი პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა მოაწერა. ვაშინგტონი ამ ნაბიჯს ვენესუელაში ჩატარებულ საპრეზიდენტო არჩევნებზე ნიკოლას მადუროს ხელახალ არჩევას უკავშირებდა. ანუკა, ჩვენთვის როგორც არის ცნობილი, სანქციები შეერთებულმა შტატებმა კვლავ გააფართოვა 2019 წლის აპრილში, ანუ სულ რაღაც რამდენიმე კვირის წინ,
კონკრეტულად რას ისახავდა მიზნად სანქციები და გაზარდა თუ არა ამით შტატებმა თავისი შეზღუდვები და ვინ იყო მთავარი სამიზნე ამ კონკრეტული გადაწყვეტილებისას? ანა, ქვეყნის სახაზინო დეპარტამენტის განცხადებაში ვკითხულობთ, რომ შავსიაში ორი კომპანია და სახელმწიფო ნავთობკონცერნის 35 ტანკერი მოხვდა. ისინი ვენესუელადან კუბაში ნავთობის გადაზიდვას უზრუნველყოფენ. ამერიკის შეერთებული შტატების ფინანსთა დეპარტამენტის განცხადებაში აღნიშნულია, რომ სანქციები ნიკოლას მადუროს ეგრეთ წოდებულ სამაშველო ჯგუფს შეეხო. შავსიაში შესული კომპანიები მას ძალაუფლების შენარჩუნებაში ეხმარებიან. ვაშინგტონის შეფასებით კარაკასა და ჰავანას შორის ბარტერული სისტემა ჩამოყალიბდა. ნავთობის სანაცვლოდ კუბა ვენესუელაში პოლიტიკურ ექსპერტებს, მედიკოსებს, სამხედრო მოსამსახურეებს და დაზვერვის წარმომადგენლებს აგზავნის. ისინი კი ნიკოლას მადუროს ძალაუფლების შენარჩუნებას უწყობენ ხელს. მადუროს წინააღმდეგ მოსახლეობა არაერთხელ გამოვიდა ქუჩებში, თუმცა ვენესუელაში ოპოზიციის მასობრივი საპროტესტო აქციები გასულ კვირას კვლავ განახლდა. სატელევიზიო გამოსვლაში მადურომ ვენესუელას წინააღმდეგ შეთქმულებაში ამერიკის შეერთებული შტატები დაადანაშაულა და ოპოზიციის მხარდამჭერებს დასჯითაც დაემუქრა. აღნიშნულ მოვლენებზე კომენტარი, რა თქმა უნდა, დონალდ ტრამპმაც გააკეთა. მისი თქმით, მან რუსეთის პრეზიდენტთან ვლადიმერ პუტინთან ერთად ვენესუელის თემაც განიხილა და აღნიშნა, რომ ეს კონფლიქტი უნდა აღმოიფხვრას. მოკლედ 2020 წელი ახლოვდება, სადაც ამერიკის პრეზიდენტობისთვის დონალდ ტრამპი კიდევ ერთხელ იბრძოლებს. თუმცა მანამდე ისეთ ქვეყნებთან, როგორებიცაა ჩინეთი, ირანი და ვენესუელა, გარკვეული საკითხების გადაჭრა მაინც მოუწევს. მოკლედ ჯერ დრო არის და დავალოდოთ მოვლენებს და იმ ცვლილებებს, რომელსაც დონალდ ტრამპი მომდევნო 2 წლის განმავლობაში განახორციელებს. დავალდებით კი ძალიან ბევრ საინტერესოს უნდა დავალოდოთ. ყველაზე მოკლევადიანი მოლოდინი ალბათ ბუკა პეტრიაშვილის ხვალინდელი ბლოკი იქნება საქმიანი დილის ეთერში, როცა მათ შორის ამ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს და კიდევ ბევრ ძალიან საინტერესო საკითხს მიმოვიხილავთ მსოფლიოს გარშემო, მსოფლიო როგორც ასეთი ბუკას რუბრიკაში. მადლობა თქვენ იმისთვის, რომ დღეს ასეთი საინტერესო მიმოხილვა შემოგთავაზეთ საქმიანი დილის ეთერში. ახლა კვლავ საქართველოს უნდა დაუბრუნდეთ და ბიზნეს სიახლეებს, რომელიც პირველი ბლოკისთვის მოგიმზადეთ. პრემიერ-მინისტრის განცხადებით ოკაცეს ჩანჩქერის ბუნების ძეგლზე მოწყობილი ახალი ეკოტურისტული ინფრასტრუქტურა ტურისტების რაოდენობას მინიმუმ გაასამაგებს. ჩეკინ ჯორჯიას განხორციელებისათვის კი ბიუჯეტიდან 14 მილიონ ლარზე მეტი გამოიყო, საიდანაც 6,5 მილიონი ბლექსი არენას გადაერიცხება. 2018 წელს 2017-თან შედარებით ავტოსაგზაო შემთხვევების მიზნით დაღუპულთა რაოდენობა 11%-ით არის შემცირებული, მაგრამ 6%-ით მოიმატა ავტოავარიების რაოდენობამ და 7%-ით დაშავებულთა ოდენობამ. პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე რომან კაკულია თანახმა ეკონომიკის ყოფილ მინისტრ გიორგი ქობულიას პარლამენტში მოუსმინოს. პარლამენტში ანგარიშით წარდგენის სურვილი ქობულიამ გადაცემა Forbes კვირაში გიორგი ისაკაძის ერთ-ერთი კითხვის აპასუხოდ გამოთქვა. ექს-მინისტრის პარლამენტში მოწვევის ინიციატივით კი ოპოზიცია გუშინ გამოვიდა, რასაც დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარეც დაეთანხმა. თუმცა უმრავლესობის ნაწილი მიიჩნევს, რომ ქობულია ერთხელ უკვე იყო საკანონმდებლო ორგანოში და მას თუ რამის თქმა სურდა, შეეძლო ეს გაეკეთებინა. ახლა მისი საუბარი უკვე განაწყენებული ადამიანის პოზიციას გავს და საბოლოო გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით მიიწვევენ თუ არა მას პარლამენტში, ჯერ შესაბამისად მიღებული არ არის. როდესაც ეს განცხადება მოვისმინე, მართალი გითხრათ, ასეთი სურვილი მეც ჩამომიყალიბდა, იმიტომ რომ თუ მას აქვს სურვილი რაღაცა ინფორმაცია გააჟღეროს საჯაროდ და ის აკეთებს ამას ტელეეკრანებთან, ეხლა რა განსხვავება მოვიდეს და მაშინ ჩვენთან შეიძლება თქვა. მან გააკეთა ანგარიში თავის გაწრებული საქმიანობის თაობაზე. თუ რაიმე ესეთი იყო, მაშინ უნდა ის გეგმები იყო, ანგარიში არ იყო. ეხლა ნაწყენი კაცის პოზიციიდან ინტერვიუების გაკეთება ჩვენ 1 და 2 არ გაგვინახია ეგეთი. ამიტომ თქვი რომ ვიმჯელოთ რა უდგას წინს, მაგრამ ეხლა ნაწყენი კაცია თუ არანაწყენი კაცია, ეხლა ყოველ შემთხვევაში ჩვენ უნდა ვიმჯელოთ, ეხლა ჩვენ ამაზე უარი ვთქვათ, მე მგონი ამაზე უფრო მეტი თემის დაგორება მოხდება მეტრე, ვიდრე ეხლა თუ რაც სათქმელია, გიზედაც იტყვის ეს ადამიანი, ეხლა ტელევიზია არ დაუშლის და ინტერნეტი და ეხლა მოვიდეს და თქვას თუ აქვს სათქმელი, ჩემი არის, მაგრამ თავის დროზე ამბობდა რომ 4,5%-იანი ზრდა ეს არის პრაქტიკულად ამ მოცემულობაში მაქსიმუმი, უცებ თანამდებობიდან წასვლის შემდეგ ამბობს რომ გაორმაგება, ანუ 9%-იანი ზრდა არის შესაძლებელი. ეს არ არის მარტო პროცენტები, ეს არის ადამიანების დასაქმება, სამუშაო ადგილები და ჩვენი კეთილდღეობა, რასაც რეალურად ელის საზოგადოება ხელისუფლებისაგან და თუ კი მინისტრი ესეთ განცხადებას აკეთებს, მას წასვლის მერეც უნარჩუნდება პასუხისმგებლობა საზოგადოების მიმართ. ჩემთვის გაუგებარია სად დადიან ეს მინისტრები, ანუ სად იყო მისული და ვისთან ლაპარაკობდა თუ არა პარლამენტში. პირველ რიგში პარლამენტში უნდა მოსულიყო, რომ ჩვენ ახლა კაფეოდ გვცოდნო და თუ რა
ხედვები ქონდა, შესაბამისად ბარიერებზე თუ საჭირო იქნებოდა ჩვენი თანადგომა და დახმარება ექნებოდა და მინდა ეს თქვა არა მარტო ქობულიაზე, არამედ მის შემდგომ ეხლა დანიშნულ მინისტრზეც და მის წინამორბედზეც, არც გახარიას, არც ქობულიას, არც თურნავას კომიტეტისთვის კაფიო თავისი გეგმები არ გაუცნია, ხედვები არ გაუცნია, მინისტრი უკვე 3 კვირა არის დანიშნული და ჩვენ არ ვიცით ამ წუთას რა ხედვები აქვს და რას ფიქრობს იგივე თუნდაც ამ ეკონომიკური ზრდის ტემპთან დაკავშირებით და მე შეიძლება უცებ აღმოჩნდეს რომ მისი ხედვებიც ვიღაცას სადღაც არ მოეწონა და ისიც ისე წავიდეს და თქვას რომ თურმე უფრო მეტის გაკეთება შეიძლებოდა. პარლამენტში ხმაურიან განხილვებს ისევ BMG-ის დახმარებით ეკონომიკის ყოფილმა მინისტრმა მალევე უპასუხა. გიორგი ქობულია ამბობს, რომ ის საკანონმდებლო ორგანოში მისვლას არ გადაიფიქრებს. მისი თქმით, თუ საქმეს ოფიციალური მსვლელობა მიეცემა და პარლამენტი დაიბარებს, ეს ბუნებრივი და მისაღები იქნება მისთვის. Გასაკვირია, რომ ეს ასე არ მოხდა, როცა ახალი კონსტიტუციით პარლამენტის უფლებამოსილება გაზრდილია, ჩვენ ვართ საპარლამენტო რესპუბლიკა, მთავრობა არის პასუხისმგებელი პარლამენტის წინაშე და ამ დროს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი სამინისტროს ხელმძღვანელი ტოვებს თავის პოზიციას. გაურკვეველ პირობებში და პარლამენტი არც ინტერესდება რა გააკეთა ამ კაცმა, რატომ მოვიდა და საერთოდ რა ხდება, ამბობს გიორგი ქობულია. ეკონომიკის ყოფილმა მინისტრმა განმარტება ეკონომიკურ ზრდასთან დაკავშირებით გაკეთებულ კომენტარზეც გააკეთა. მე ვთქვი 7-9%, 7 მე ჯერ კიდევ შარშან ვაცხადებდი და სტრატეგიულ ხედვაშიც ჩავწერე ეს. იმის მერე დამატებით იმდენი გაჭედილი საკითხი ვნახე, რომ გონია 9%-მდეც კი შეიძლება ეკონომიკური ზრდის აწევა, თუ სისტემატურად ყველა საკითხი გადაიწყდება და რა თქმა უნდა, თუ ჩვენს ძირითად სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებში არ გაუარესდება სიტუაცია. ამიტომ ვთქვი 7-9%, 10%-იანი ეკონომიკური ზრდა და უფრო მაღალი, დავამოწმებ, რომ შეუძლებელია, ამბობს გიორგი ქობულია და აღნიშნავს, რომ ლაპარაკია ერთნიშნა ციფრების მაქსიმალურ ზღვარზე, ანუ ლაპარაკია 7-9%-ზე და არა 10%-ზე. მეტი გასაშუალებულის შემდეგ 5-10 წელიწადზე. შეიძლება რაღაც თვეებში ან წელში 10% და მეტიც იყოს ეკონომიკური ზრდა, მაგრამ ჩვენი შესაძლებლობიდან და გარემოს პროგნოზიდან გამომდინარე საუკეთესო ვარიანტი 7-9%-ია. აქ კონკრეტულ ციფრებზე გამოკიდება უაზრობაა, მთავარია, რომ პოტენციალია თითქმის გაორმაგების და ეს უკვე ძალიან ბევრი და ამბიციურია, აღნიშნავს ეკონომიკის ყოფილი მინისტრი. საქართველოს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდი ევროპის საინვესტიციო ბანკის დაფინანსებით კი ბაკურიანისათვის 35 ერთეული ტექნიკის შეძენას აანონსებს. დაგეგმილია თოვლის საწმენდის, სათხილამურო ტრასების მოსაწესრიგებელი, მყარი ნარჩენების მართვის, საცობების პრევენცია განეიტრალებისათვის და ვიზიტორების ტრანსპორტირებისათვის საჭირო ტექნიკის შესყიდვა. პროექტის ჯამური ღირებულება 15 მილიონი ლარია. გარდა ტრანსპორტის შეძენისა, ბაკურიანში ფონდი არაერთ პროექტს ახორციელებს, მათ შორის არის მიტარბის და კოხტას საბაგირომდე მისასვლელი გზის რეაბილიტაცია და დიდველზე პარკინგის გაფართოება. ბაკურიანის შემოვლითი გზის მშენებლობა, რომლის დასრულების შემდეგაც ტურისტები და ადგილობრივი მოსახლეობა უსაფრთხოდ შეძლებენ გადაადგილებას. ასევე დაგეგმილია ბაკურიანის ურბანული განახლება, სატრანსპორტო გეგმის შემუშავება და ცენტრალური ბილიკებისა თუ გზის მოწყობა, რათა რეკრეაციული პარკის რეაბილიტაციას პარალელურ რეჟიმში განხორციელდეს. ის კურორტებისთვის ჩვენ ვაპირებთ შევიძინოთ დაახლოებით 35 ერთეული სპეციალური ტექნიკა, რომელიც უზრუნველყოფს როგორც თოვლის მოვლას ამავე დროს ყველა იმ პირველად საჭიროებებს და აკმაყოფილებს კურორტის გამართულად მუშაობისთვის. აღნიშნულ პროექტში ჩვენ მხარდაჭერი გახლავთ ევროპის საინვესტიციო ბანკი და ამ ეტაპზე აღნიშნული პროექტის ბიუჯეტი 15 მილიონი ლარით არის განსაზღვრული. ქონდა შეხვედრა ბაკურიანის ტექნიკისთვის პოტენციურ მომწოდებლებთან. მოგეხსენებათ, მუნიციპალური განვითარების ფონდი გვეხმარება ახალი ტექნიკის შეძენაში და იმედი გვაქვს, რომ წლევანდელ ზამთარს გაცილებით უკეთ მომზადებულების შევხვდებით, როგორც მთის ნაწილში, მთის ასპექტში, ისე ზოგადად კურორტის ინფრასტრუქტურის ნაწილში. შევიძენ ტექნიკას როგორც დასუფთავებისთვის ბაკურიანის, ასევე გზების წმენდისთვის, ტროტუარების წმენდისთვის და იმ ყველა საჭირო ტექნიკას, რაც პირველ ეტაპზე ბაკურიანის დაბისთვის იქნება საჭირო ინფრასტრუქტურა. ახალი ეკოტურისტული ინფრასტრუქტურა ულამაზეს კუთხეში ტურისტების რაოდენობას გაასამაგებს, თქვა პრემიერმა კინჩხაში სტუმრობისას ვიზიტორთა ახლად აშენებული ცენტრის დათვალიერებისას. ბუნების ზეგლზე დაცული ტერიტორიების სააგენტოს ორგანიზებით ვიზიტორთა ცენტრის გარდა ბილიკები და გადასახედი პლატფორმები მოეწყო, პროექტი კი ბიუჯეტიდან 1.100.000 ლარით არის დაფინანსებული.
ჩეკინ ჯორჯიას შეუფერხებლად განხორციელებისათვის ბიუჯეტიდან 14 მილიონ ლარზე მეტი გამოიყო მთავრობის განკარგულების მიხედვით ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში ტურისტულად მნიშვნელოვანი კულტურული ღონისძიებების შეუფერხებლად ჩატარებისათვის ფლექსი არენა ჯორჯიას 6 მილიონ 500,000 ლარი უნდა გადაერიცხოს, შემოქმედებით საქართველოს კი 8 მილიონ 100,000 ლარი. თანხის გადარიცხვა ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ საბიუჯეტო ასიგნებებიდან უნდა განახორციელოს. ამავე განკარგულების თანახმად ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას დაევალა, რომ ბიუჯეტით გამოყოფილი ასიგნებებიდან წინანდლის ფესტივალი 2 მილიონი დოლარით იყოს დაფინანსებული, გადარიცხული თანხების მონიტორინგი კი განათლების, მეცნიერების, კულტურის და სპორტის სამინისტროს ვალდებულებებშია. აღსრულების ეროვნულმა ბიურომ ბილიონ თაუერი ელექტრონულ აუქციონზე გასაყიდად გამოიტანა. ბიურო მრავალფუნქციურ კომპლექს 36 მილიონ 750,000 ლარად ყიდის. მიზეზი კი კომპანია თამჯეოს პარტნიორებს შორის დავა და კომპანიის მიერ ვალდებულების შეუსრულებლობა გახდა. ბათუმში 47 სართულიანი თაუერის მშენებლობა, რომელსაც თურქული კომპანია TMGO აშენებდა 2015 წლის ბოლოს უნდა დასრულებულიყო. მიწის ნაკვეთი კი რუსთაველის ქუჩაზე მდებარეობს. ინვესტორს აჭარის მთავრობამ მაშინ პირდაპირ მიყიდვის წესით 2012 წელს გადასცა ეს ფართი. წლების განმავლობაში კი მრავალფუნქციური კომპლექსის მშენებლობა გაჩერებული იყო და ინვესტორი 2012 წელს გაფორმებული ნასყიდების ხელშეკრულების მხოლოდ ნაწილი ვალდებულებების შესრულებას ახერხებდა. კომპანიას 2019 წლის დასაწყისში აჭარის მთავრობას ვალდებულებების შესრულების გადავადების თხოვნით მიმართვა აქვს მიწერილი. კომპანიის მხრიდან საინვესტიციო განკარგულების ფარგლებში მიეცა დამატებითი ვადებიც, რომ წარმოდგენილი საბანკო გარანტიის საფუძველზე პირობით ვადამდე გათავისუფლებულიყო დარიცხული პირგასამტეხლოსაგან. ქონება აუქციონზე სამინისტროს მიმართ ვალდებულების შეუსრულებლობის გამო მაშინ არ გასულა პროექტი რუსთაველის ქუჩა 30-ში 168 ნომრიანი სასტუმროს და არანაკლებ 33 სართულიანი 151 მეტრის სიმაღლის საცხოვრებელი კომპლექსის მშენებლობას ითვალისწინებდა. 5,000-მდე კამერა ქვეყნის მასშტაბით საპატრულო ეკიპაჟების რაოდენობის ზრდა და საკანონმდებლო ცვლილებები, რომლებიც ნასვამ მდგომარეობაში სიჩქარის გადაჭარბებისათვის და სხვა დარღვევებისათვის სანქციების გამკაცრებას გულისხმობს. შინაგან საქმეთა სამინისტრომ საგზაო უსაფრთხოების გაუმჯობესებისათვის 2019 წელს რამდენიმე სიახლე დაანონსა. ჯარიმების ოდენობა და სხვა დეტალების შემდეგ უკვე ცნობილი არის, რომ ინიციატივის განხილვა მთავრობაზე ხდება. გეგმავთ საკანონმდებლო ცვლილებებს, ეს საკანონმდებლო ცვლილებები უკვე მომზადებულია და უკვე დავიწყებთ განხილვას მთავრობაზე და შემდეგ პარლამენტში, რაც გარკვეული მიმართულებებით, მაგალითად, ნასვამ მდგომარეობაში მანქანის მართვა, მდგომა გაჩერების წესების დარღვევა, სიჩქარის გადაჭარბება, სანქციების გაზრდას და გამკაცრებას ემსახურება. რაც შეეხება არსებულ სტატისტიკას და რეალობას, რომელშიც ვცხოვრობთ, 2018 წელს 2017-თან შედარებით ავტოსაგზაო შემთხვევების მიზნით დაღუპულთა რაოდენობა 11%-ით არის შემცირებული, სამაგიეროდ 6%-ით გაიზარდა ავტოავარიების რაოდენობა და 7%-ით იმატა დაშავებულთა რიცხვმა. ოფიციალური მონაცემებით ქვეყანაში ყოველწლიურად ავტოსაგზაო შემთხვევების შედეგად 500-მდე ადამიანი იღუპება და 9,000-ზე მეტი ზიანდება. საქართველოს გზებზე დაშავებულთა და გარდაცვლილთა მაჩვენებელი გაცილებით დიდია, ვიდრე ევროპის სხვა ქვეყნების მონაცემები. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით 2018 წელს ქვეყანაში 6,452 ავტოსაგზაო შემთხვევა დაფიქსირდა, რომლის დროსაც 459 ადამიანია დაღუპული და 9,057 დაშავებული. რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში წინა წელთან შედარებით სამივე მაჩვენებელი გაზრდილია, ანუ საგზაო შემთხვევები 7%-ით გაიზარდა, დაშავებულთა რაოდენობაც 7%-იან ზრდას აჩვენებს და დაღუპულთა რაოდენობა 4%-ით არის გაზრდილი. ბორჯომის მუნიციპალიტეტის სოფელ კორტანეთში მცხოვრები მოსახლეობა ნაგვისურნების განთავსებას ითხოვს. 80 კომლიანი სოფელი ერთადერთი ნაგვისურნით სარგებლობს და როგორც ბორჯომი ტივისთან ისინი ამბობენ, მერიაში მათ განაცხადი აქვს წარდგენილი იმისათვის, რომ მიიღონ შესაბამისი მომსახურება. მერიაში კი აღნიშნავენ, რომ თავად მოსახლეობამ თქვა თავდაპირველად ნაგვისურნების განთავსებაზე უარი, მაგალითად მერის მოადგილე აღნიშნავს, რომ თუ მოსახლეობასთან შეთანხმება შედგება, სოფლის ტერიტორიაზე ნაგვისურნები უახლოეს მომავალში განთავსდება. ამ დროისათვის სოფლის შესასვლელში მოძველებული ურნა მხოლოდ 2 ახალი ურნით არის ჩანაცვლებული. პლაზე მოდის ცხრის ნახევარზე, მოივლის მთელ სოფელს, ნაგვებს ვამზადებთ ისეთ ადგილზე გამოგვაქვს, რომ მისაწვდომი იყოს იმისთვის, რა ქვია, მანქანისთვის და მიაქვთ. ანუ თელი კვირა გიწევთ რომ? კი, თელი კვირა მასე გვიწევს, სხვა გზა არ არის, აბა ვაგროვებთ.
და ურნები რო ყოფილიყო უკეთესი იყო. ერთი დიდი ვედრო მაქვს და ცელოფანებში გამოკოჭავ, ჩავალაგებ და სამშაბათ ჩამოვიტან ხოლმე. კვირიდან კვირობამდე რო არ მოვა, ეს აყროლდება იქ ნაგავი, არა იქნება. სოფელია და ნაგავი ბევრია უფრო, პრობლემა ბევრი. ნაგავი იყრება, სხვა ურნა არის, სადმა გადაყარო. ურნა არა. რა თქმა უნდა, აბა. საწაიღე, მანქანა არ აყავს ყველას და. კვარგი და შორს არის. რუსთავში კი 33-მდე ბაღის ეზოში ბაღის თანამშრომლებმა და აღზრდელების მშობლებმა საპროტესტო აქცია გამართეს. ინფორუსთავის ინფორმაციით აღზრდელები და მშობლები ბაღის ტერიტორიის გასხვისებას და შემოღობით სამუშაოებს აპროტესტებენ. ამბობენ, რომ ტერიტორიის გასხვისების გამო შესაძლოა ბაღმა აკრედიტაცია უბრალოდ ვერ გაიაროს. ეს კი იმას ნიშნავს, რომ 12 აღზრდელი და 400 აღსაზრდელი ბაღის გარეშე რჩება. აქციის მონაწილეებთან რუსთავის ბაღების გაერთიანების ხელმძღვანელიც მივიდა. ნეკა ხუციშვილმა თქვა, რომ მამაო კეთილმოაწყობს ამ ტერიტორიას და თუ კი რაიმე პრობლემა შეიქმნება, მომავალში მოლაპარაკების გზით მოგვარება შესაძლებელი გახდება. 13 ასურელი მამის სამლოცველოს მამა კახაბერმა ინფორუსთავთან ასევე განაცხადა, რომ სტადიონის ტერიტორია იყო ეპარქიის კუთვნილებაში, თუმცა მერია მის რამდენიმე წლის წინ გაასხვისა და იქ საცხოვრებელი კორპუსი აშენებული. მას შემდეგ მას შეპირდნენ, რომ შესთავაზებდნენ ალტერნატიულ მიწას, გასაყიდად გამოიტანეს ბაღის მიმდებარე ტერიტორია და შესაბამისად ბაღის მიმდებარე ტერიტორია ამ დროისათვის სწორედ მათ საკუთრებაში, ანუ საპატრიარქოს წარმომადგენლობის საკუთრებაში გადადის. მოლაპარაკებები მიმდინარეობს და კეთილგანწყობით არის ჩვენს მიმართ კი არა, ბავშვების მიმართ ზოგადად და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს იმისა, რომ ყველაფერი ისე მოგვარდება, როგორც საჭირო. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ახლა ამინდის დრო საქმიანი დილის ეთერში გარემოს ეროვნული სააგენტო კი გვატყობინებს, რომ ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთით მდგარი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, დღის მეორე ნახევრიდან ზოგან იქნება ხანმოკლე წვიმა ელჭექით, აღმოსავლეთ საქართველოში კი სიტყვაც არ არის გამორიცხული და იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში 30 გრადუსი იქნება, ბათუმსა და ქობულეთში 29 გრადუსი დაფიქსირდება, ქუთაისში 32 გრადუსამდე თბება ჰაერი, ზუგდიდში 31 გრადუსია ნავარაუდები, ანაკლიაში 30 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა და ოზურგეთში 32 გრადუსი იქნება. 26 გრადუსია ნავარაუდები ონში, გორში 30 გრადუსამდე თბება ჰაერი, ცხინვალში კი ხანმოკლე წვიმის ფონზე 29 გრადუსი იქნება. მარნეულში დღის მეორე ნახევრიდან შესაძლოა ასევე იწვიმოს და 30 გრადუსი დაფიქსირდება დღის განმავლობაში, ისევე როგორც რუსთავში. იწვიმებს დღის მეორე ნახევარში ახალციხეშიც და აქ 25 გრადუსი იქნება, ანალოგიურად ბორჯომში, ბაკუნიანში კი მხოლოდ 18 გრადუსია ნავარაუდები და ახალქალაქში 19, ორივე შემთხვევაში დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმას ელჭექის ფონზე ვარაუდობენ. სტეფანწმინდაში ასევე საღამოს შესაძლოა იყოს მცირე წვიმა ელჭექის ფონზე და მაქსიმალური ტემპერატურა 14 გრადუსს მიაღწევს. თელავში დღის ბოლოს წვიმას ელოდებიან და 27 გრადუსამდე გათბება ჰაერი დღის განმავლობაში. დედაქალაქს რაც შეეხება თბილისში დღის მეორე ნახევრიდან შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით, იქროლებს სამხრეთ აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და მაქსიმალური ტემპერატურა 28 გრადუსს მიაღწევს. აი ასეთი ამინდი გველოდება 7 მაისს მთელი საქართველოს მასშტაბით, უფრო გრძელვადიან ამინდის პროგნოზს ცოტა მოგვიანებით გავაცნობთ, იქამდე სარეკლამო პაუზა გველოდება ფრენების განრიგი და სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში.
პროექტი საქართველო ევროპა ორდღიანი საერთაშორისო ფორუმი კულტურათა კავშირი საქართველოსა და ევროპის შემოქმედებითი მომავლის განვითარება გუშინ გაიხსნა. ფორუმში სხვადასხვა ქვეყნის კულტურის მინისტრები და სამინისტროების წარმომადგენლები იღებენ მონაწილეობას, ასევე ევროპის წამყვანი ექსპერტები, ხელოვანები, ადგილობრივი და საერთაშორისო კულტურული ორგანიზაციების წარმომადგენლები და სხვა მოწვეული სტუმრები. პირველმა დღემ ჩაიარა, დღეს უკვე სხვადასხვა ვორქშოპის გამართვა დაგეგმილი, რას გულისხმობს და რას მოიცავს ორდღიანი ფორუმი. ამ თემით დავიწყებთ მიხეილ გიორგაძესთან საუბარს, თუმცა სასაუბრო ძალიან ბევრი გვაქვს და ძალიან საინტერესო თემები. განათლების, მეცნიერების, კულტურის და სპორტის მინისტრის მოადგილე გვერდება საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით ბატონო მიხეილ. მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად. თან მithოდეს გუშინდელი დატვირთული გრაფიკის მიერ დღესაც წინ დარწმუნებული ვარ რომ საინტერესო დღე გელოდებათ ამ ვორქშოპის ფარგლებში. რას ეძღვნება ეს კონფერენცია? პირველ რიგში მინდა რომ ეს სიახლეც გაუზიაროთ მაყურებელს. გუშინ პრემიერმა გახსნა, თქვენც იყავით წარმოდგენილები. მიზანი რა აქვს, შედეგი რა გინდათ რომ გქონდეთ? ამხელა თავშეყრის ადგილი არის და ვორქშოპი რას ემსახურება? ეს მოგვიყავით თუ შეიძლება. დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. დიახ, ნამდვილად ძალიან დატვირთული, მაგრამ ძალიან საინტერესო დღე გქონდა გუშინ. ეს ფორუმი გახლავთ გახსნითი, ასე ვთქვათ, ღონისძიება იმ უპრეცედენტოდ მასშტაბური პროგრამის კამპანიის, მე ვიტყოდი, რომელიც სამინისტროს ინიციატივით და ბუნებრივია მთავრობის მხარდაჭერით ხორციელდება, ევროპა, საქართველო, ევროპა. მიზანი ამ კამპანიის, რომელიც მთელი წლის განმავლობაში სხვა კულტურული ღონისძიებების სახით განხორციელდება, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ, გახლავთ ის, რომ კულტურის მეშვეობით, კულტურის საშუალებით საერთაშორისო არენაზე კიდევ უფრო მეტად გავზარდოთ ცნობადობა ჩვენი ქვეყნის შესახებ, დავამკვიდროთ ძალიან პოზიტიური პოლიტიკური იმიჯი ძლიერი და სანდო პარტნიორის და ამავე დროს ევროპული კულტურა გავაცნოთ უფრო მეტად ჩვენს საზოგადოებას საქართველოში ქვეყნის შიგნით, გავიზიაროთ ყველამ ერთად, გავაცნობიეროთ და კიდევ ერთხელ დავფიქრდეთ იმაზე, რომ ჩვენ სწორედ იმ ფუნდამენტური ფასეულობების, იმ ფუნდამენტური ღირებულებების მატარებელი ვართ, რომელზეც ვსაუბრობთ მაშინ, როდესაც ვსაუბრობთ ევროპაზე და ჩვენ ვფიქრობთ, რომ კულტურა საუკეთესო საშუალებაა და ყველაზე ეფექტური საშუალებაა იმისთვის, რომ ერთმანეთი უკეთესად გავიცნოთ, ერთმანეთის კულტურა უკეთესად გავიცნოთ და შესაბამისად სწორედ აი ეს ღირებულებები გავიზიაროთ. რა ტიპის აქტივობები გაქვთ? დაახლოებით რა მოცულობის ბიუჯეტით იქნება ეს გაწერილი და რას მოიცავს მთელი წლის განმავლობაში ანონსებს თქვენ ღონისძიებებს? დიახ, ძალიან მრავალფეროვანი ღონისძიებები არის, სხვადასხვა სახის გამოფენები, თეატრალური წარმოდგენები, კინოჩვენებები, კონცერტები და ასე შემდეგ. ეს ფორუმი ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ გახდება ყოველწლიური და ტრადიციული, 2 დღის განმავლობაში ქართველ და წამყვან საერთაშორისო ექსპერტებთან ერთად ჩვენ ვსაუბრობთ სწორედ კულტურაზე, როგორც რბილ ძალაზე, როგორც დიპლომატიის საგარეო დიპლომატიის ერთ-ერთ ყველაზე ეფექტურ ინსტრუმენტზე და საშუალებაზე, როგორც იმ რბილ ძალაზე, რომელიც მსოფლიო მასშტაბით პოზიტიური ცვლილებების გამახორციელებელია. ეს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, დავარქვათ, პოლიტიკური კომპონენტია ამ ფორუმის, ხოლო მეორე გახლავთ კომპონენტიც. დიახ, მათ შორის, თუმცა მეორე ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანი კომპონენტი გახლავთ კულტურა, როგორც ეკონომიკური მდგრადი განვითარების ერთ-ერთი ასევე ძალიან ეფექტური და მნიშვნელოვანი კომპონენტი, კულტურული და შემოქმედებითი ინდუსტრიები, როგორც მთელ მსოფლიოში დღეს ყველაზე მზარდი, ასე ვთქვათ, ინდუსტრია და მათი განვითარება საქართველოში იმ წინაპირობების შექმნა, რომ შემოქმედებითი ინდუსტრიები ასევე საქართველოში განვითარდეს. მე წარმატებას გისურვებ და დარწმუნებული ვარ, რომ საინტერესო პროექტებთან დაკავშირებით შევძლებთ კიდევ საქმიანი დილის ეთერში მომავალში საუბარს და რომ ასეთი ბევრი იქნება. და ჩვენი მაყურებლისათვის ამ ინფორმაციების გაზიარებას კიდე მინდა რომ მოვასწროთ საუბარი რამდენიმე თემაზე და კითხავთ კულტურის სფეროში არსებული ორგანიზაციების ssip-ების გაერთიანება მოდერნიზების საკითხს. ბოლო დღეები აქტუალურია ეს თემა, ბევრი პრეტენზია მოვისმინეთ. მათ შორის პირველი იყო შეუთანხმებლობა და ამ დარგში მოღვაწე ადამიანების თუ შესაბამისი სფეროს წარმომადგენლების მენეჯმენტი საქმის კურსში არ ყოფნა. რატომ გადაწყვიტეთ ზოგადად მოდერნიზების ის სქემა
გააგერჩიათ, რომელიც განხორციელდა, რამდენად იყვნენ პროფილური, თქვათ, დარგის წარმომადგენლები, ინფორმირებულები და ამ დისკუსიებისას თუ ის შედგა, რა არგუმენტები და კონტრარგუმენტები არსებობდა. რას ემსახურება თქვენი გადაწყვეტილება პირველ რიგში? კი ბატონო, ეს გახლავთ ბუნებრივია, არა სპონტანური გადაწყვეტილება, არამედ გაგრძელება იმ რეფორმის, რომელიც დაახლოებით 2 წლის წინ დაიწყო, გულისხმობ კარგი მმართველობის რეფორმას. პირველი ნაბიჯი გადადგმული იყო ევროპული საჯარო, ეგრეთ წოდებული საჯარო დაფინანსების მოდელზე გადასვლა, რის მიხედვითაც უკვე მეორე წელია საქმიანობს სამინისტრო დაფინანსების და თანადაფინანსების კომპონენტი მოგეხსენება ძალიან დიდია სხვადასხვა პროექტებთან მიმართებაში. შემდეგ საუბარი არის უკვე წმინდა ადმინისტრაციული მმართველობის გაუმჯობესების და ეფექტურობის გაზრდის თვალსაზრისით გამსხვილება იმ სსიპ-ების, რომელსაც ასე ვთქვათ, მცირე კონტინგენტიანი არის იმ სსიპ-ების, რომლებიც ვერ ახერხებენ დამოუკიდებლად სხვადასხვა მიზეზების გამო ეფექტურ საქმიანობას, ან იმ სსიპ-ების, რომლებიც სექტორულ და დარგობრივას, ვთქვათ, მიმართულებას განახორციელებენ მათ ბაზაზე შექმნილი გამსხვილებული უფრო მძლავრი ორგანიზაციები განახორციელებენ ერთიანი ხედვის, ერთიანი გრძელვადიანი სტრატეგიის ლოგიკაში და ფარგლებში ამ დარგზე ზრუნვა და ამ დარგის კონკრეტული დარგის განვითარება. აი, მაგალითად, სახელების სრულად ვერ დავამახსოვრე, იმდენად ვრცელი იყო ქართული ხალხური სიმღერის და საკრავების სახელმწიფო მუზეუმი და საქართველოს ხალხური და გამოყენებითი ხელოვნების სახელმწიფო მუზეუმი გაერთიანდა. არის რამდენიმე მსგავსი, ვთქვათ, ახალი სსიპ-ის შექმნაზე საუბარი ამ გადაწყვეტილებით. ამავე თემაზე მოვისმენთ მათ შორის, რომ რეალურად განსხვავებული მიმართულებები არის, მიუხედავად იმისა, რომ ხაიშება სახელები ერთმანეთს გავდოს და გართულდება, რომ ერთი სსიპ-ი აუდიოდეს ადმინისტრირებას ყველა თემატიკის. თქვენ ახსენეთ კარგი მართულობა, აი კარგში რას გულისხმობთ? მე მაქვს კითხვა ასევე ფინანსებთან დაკავშირებით, ფინანსების ოპტიმიზაციასთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა, ეფექტურობასთან დაკავშირებით, მაგრამ რითი აპირებთ, რომ ეფექტურობა გაზომოთ თქვენ, როცა გაერთიანებაზე ვსაუბრობთ, რა იქნება ამისი მთავარი ინდიკატორი, რომ ეს გადაწყვეტილება იყოს? პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ამ შემთხვევაში ფინანსური, ასე ვთქვათ, ოპტიმიზაცია არ იყო თვითმიზანი, აქ სწორედ რომ სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ამოცანები დგას ჩვენს წინაშე და მათ ჩვენ, ასე ვთქვათ, ეტაპობრივად ვცდილობთ, რომ გადავჭრათ. ამ შემთხვევაში არაფინანსური ოპტიმიზაცია, არამედ სწორედ ეფექტური მმართველობის, ასე ვთქვათ, საკითხის გადასაჭრელად იყო ეს ნაბიჯი გადადგმული. ამ შემთხვევაში, ზოგ შემთხვევაში ჩვენ ვუერთებთ, როგორც აუღნიშნე, მცირე კონტინგენტიან, ნაკლებად ეფექტურ და წარმატებულს სსიპ-ებს სტრატეგიულად უფრო, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვან და მათ პირდაპირ სტრატეგიულ სსიპ-ებს ვეძახი, იქნება ეს ეროვნული მუზეუმი თუ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტო თუ ხელოვნების სასახლე. ამ შემთხვევაში ეს არის ერთი, ასე ვთქვათ, კომპონენტი ამ რეფორმის პირველი ეტაპის, ხოლო მეორე ნაწილი გახლავთ არსებული, როგორც აუღნიშნე, დარგობრივი ან სექტორული თუ გნებავთ სსიპ-ების გაერთიანების საფუძველზე ერთიანი მძლავრი ორგანიზაციის შექმნა, როგორც და ეს მაგალითი გახლავთ ლიტერატურის ეროვნული ფონდის შექმნა ორი სსიპ-ის გაერთიანების, ასე ვთქვათ, საფუძველზე წიგნის ეროვნული ცენტრის და მწერალთა სახლის გაერთიანების შედეგად. ჩვენ ვფიქრობთ, რომ რაც ეხება თქვენ შეკითხვას ინფორმირებასთან დაკავშირებით, მე პირადად შევხვდი ხელმძღვანელებს, ჩემს კოლეგებთან ერთად, სწორედ ინფორმირების მიზნით ეს გეგმები ჩვენ მათ გავაცანით, რაც ეხება ასე ვთქვათ, მმართველობითი და ადმინისტრირების სისტემის დალაგებას, მე ვფიქრობ, რომ ეს გულისხმობ შეკითხვას კონსულტაციებთან დაკავშირებით. მე ვფიქრობ, რომ ეს პრეროგატივა ნამდვილად ეკუთვნის, ასე ვთქვათ, და გადაწყვეტილების მიღების უფლება და საშუალება ნამდვილად ეკუთვნის თავად სამინისტროს იმ გამოცდილების და იმ კომპეტენციის ფარგლებში და შედეგად, რომელიც ნამდვილად გარწმუნებთ, რომ დაგროვდა სამინისტროში. მეორეს მხრივ, შინაარსობრივი განხილვა, უკვე ახალი, ასე ვთქვათ, ერთეულები, გაერთიანებული
მიღებული თუ სხვადასხვა ერთეულების ბაზაზე ახალი ერთეულების შექმნის შინაარსობრივ ნაწილზე თუ რა ამოცანები უნდა დაისახოს ამა თუ იმ ახალმა ssip-მა რა ასე ვთქვათ გამოწვევები დგას ჩვენს წინაშე ამა თუ იმ დარგში აი ამ შინაარსობრივ განხილვას ჩვენ რა თქმა უნდა უფრო ფართოდ გავხსნით ვიდრე მხოლოდ სამინისტროს შიგნით და ბუნებრივია სწორედ იმ კოლექტივებთან პირველ რიგში რომელ ssip-ebსაც ეხება ეს პირველი ეტაპი რეფორმის სწორედ მათთან ერთად და აი ამ კონსულტაციების და მსჯელობის შედეგად ჩამოვაყალიბეთ. ან როგორც მივხვდი, ერთიანი სტრატეგიის შექმნისათვის იქნება ეს მნიშვნელოვანი და თქვენთვის იქნება შეფასების კრიტერიუმი, რამდენად ერთიან ხედვას შეძლებენ რომ ეს ssip-ები წარმოადგინონ, გამართლებულია თუ არა ეს გადაწყვეტილება? ჩვენ არ ვფიქრობთ რომ თითოეული ფუნქციის მიხედვით ამა თუ იმ დარგში ცალკე ssip-ი უნდა შეიქმნას, ან უნდა არსებობდეს, ჩვენ ვფიქრობთ სწორედ იმას რომ აი ამ გამსხვილების და შესაბამისად გაძლიერების, როდესაც გაძლიერებაზე ვსაუბრობ, ვგულისხმობ იგივე ფინანსური რესურსის კონსოლიდაციას, რომელიც ხშირ შემთხვევაში სამინისტროს ცენტრალურ აპარატში და სხვადასხვა ssip-ებში იყო გაფანტული და რაც თქვენ ბრძანეთ ძალიან მნიშვნელოვანია, მეც აღვნიშნე, რომ ერთიანი ხედვის, ერთიანი სტრატეგიის, ასე ვთქვათ, ფარგლებში და ლოგიკაში კიდევ უფრო მეტი ინვესტირება ამ დარგებში სახელმწიფოებრივი პრიორიტეტულობის თვალსაზრისით კიდევ უფრო მეტი აქცენტის გაკეთება, ამიტომ ჩემს სრულიად გაუგებარი არის ის, ასე ვთქვათ, ნეგატივი, რომელიც წარმოიშვა ამ საკითხების გარშემო, მით უფრო რომ რამოდენიმე ეთერში ვთქვი კიდევაც რამოდენიმე კომენტარის დროს მე ეს მახსენებს აი კლასიკურ fake news, როდესაც რაღაც ნეგატივი არის შემოგდებული აბსოლუტურად გაუაზრებლად და მე აი ამ ნეგატივის გარშემო ხდება მთელი ასე ვთქვათ აჟიოტაჟი და მსჯელობა და უნებათაღელვა. თითქოს ამ კომენტარებს ეს გაჩნდა განცდა რომ ამ ადამიანებს ფიქრობენ რომ მოაკლდებათ უშუალო ვთქვათ მისამართი სტრუქტურა, სად შეიძლება და ვის შეიძლება მიმართონ მათი საჭიროებებიდან გამომდინარე. მე ასე ვთქვათ გავიზიარებდი ამ წუხილს ან ამ აღშფოთებასაც თუ გნებავთ თუ ისევ და ისევ ვამბობ შინაარსობრივად პოტენციურ ბენეფიციარებს მოაკლდებოდათ პოტენციურად რამე, ასე ვთქვათ, მოაკლდებოდათ რამე ის სარგებელი, რომელსაც ისინი იღებენ სხვადასხვა პროგრამების თუ პროექტების მეშვეობით. როდის გვექნება კონკრეტული სტრატეგია, როდის შეძლებთ რომ ამ ssip-ების მიერ შემუშავებული სტრატეგია გავიცნოთ ჩვენ და გაიცნონ იმ ადამიანებმა, ვინც მათ შორის წუხან ამა თუ იმ საკითხს? მათთვის ვინც წუხს ამ საკითხების გამო მინდა, ასე ვთქვათ, დამშვიდებისთვის უთხრა რომ და გარანტია მივცე რომ არც ერთი ფუნქცია, რომელთაც დღეს აღჭურვილი არის ასე თუ ის ssip-ი არავითარ შემთხვევაში არ დაიკარგება და მხოლოდ კიდევ უფრო მეტი აქტივობისკენ, კიდევ უფრო მეტი როგორც აღნიშნე ინვესტირებისკენ ვიქნებით მომართულები, კიდევ უფრო მეტი ასე ვთქვათ პრიორიტეტულობის ხარისხის აწევის. ტექნიკურად მოხდება ბიუჯეტების დაჯამება ამა და იმ ssip-ების? ბიუჯეტების დაჯამება პირველ ეტაპზე ბუნებრივია მოხდება ტექნიკურად, თანხები არავითარ შემთხვევაში არ მოაკლდება, ჩვენ მომავალი წლიდან უკვე ახალი საბიუჯეტო წლის და ახალი საბიუჯეტო დაგეგმვის ასე ვთქვათ პირობებში, სწორედ აი იმ ამოცანებიდან და გამოწვევებიდან გამომდინარე, რომელიც ამა თუ იმ დარგის წინაშე დგას, სულაც არ გამოვრიცხავ რომ და ჩემი პირადი სურვილი ასე ვთქვათ იქნება რომ ეს ბიუჯეტები პირიქით გაიზარდოს. კიდევ ერთი თემა მინდა გითხოთ, ეს უკავშირდება ჩექირ ჯორჯიას პროექტს, რომელთან დაკავშირებითაც გეგმა გადმოცემული არის თქვენი სამინისტროსთვის, რომელიც ერთგვარი მაკონტროლებელი არის, როგორც ამ წლის ბიუჯეტისა დასახელებული. თქვენ უკვე პრინციპში პროგრამა გადმოგცათ ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ, რა ბერკეტით შეძლებთ რომ გააკონტროლოთ, ან რა მეცვლელება ხომ არ შეიძლება მივიღოთ? დიახ, ჩვენ გადავწყვიტეთ რომ რაღაც ესე დრამატული ცვლილებები შანშანდელ პროგრამაში არ შეგვეტანა, იმიტომ რომ ესე შუა წლის ასე ვთქვათ პირობებში განმოგვეცა პრაქტიკულად ეს პროგრამა, შესაბამის ბენეფიციარებს უკვე ჰქონდათ
ტურიზმის ადმინისტრაციასთან გარკვეული მოლაპარაკებები, ნაწარმოებები, მათ აიღეს უკვე გარკვეული ვალდებულებები, სწორედ აი ამ თანადაფინანსების ლოგიკაში, ამიტომ ჩვენ არც ისინი ჩავაყენეთ უხერხულ მდგომარეობაში, არც საკუთარი თავი, თუმცა მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ მომავალი წლისთვის ჩვენ, ასე ვთქვათ, ჩამოვყალიბდებით იმ პრინციპებზე, რა პრინციპების მიხედვითაც უნდა თანადაფინანსდეს ესე თუ ის პროექტი და ასე ვთქვათ, მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერით და ჩვენს ბენეფიციარებს უთხრა, რომ გარანტირებულად, ასე ვთქვათ, ჩათვლიან იმას, რომ მომავალ წელსაც ეს დაფინანსება გაგრძელდება, იმიტომ რომ როგორც აღვნიშნე, ჩვენ, ასე ვთქვათ, შესაბამის ასარჩევ პროცედურას და ფაქტია, შაშენდელთან შედარებით წელს ჩექინ ჯორჯიასთან დაკავშირებით თავრობის განმარტება რა დანიშნულების არის შეიცვალა, იმიტომ რომ ბევრი ცვლილება იყო ამ პროექტთან დაკავშირებითაც და დიდად მე ვფიქრობ, ამოცანები ამ პროგრამის არ შეცვლილა. მოგეხსენებათ, ეს არის რეგიონებზე აქცენტირებული კულტურული ასე ვთქვათ. თავიდან ითქვა, რომ იყო უფრო ტურიზმის დასახალისებელი, რამაც ფაქტობრივად რიცხვებში აჩვენა, რომ თქვენ უბრალოდ არ დავამთავრებინეთ წინადადება, დიახ, სწორედ იმ ტურისტების გახალისების ასე ვთქვათ, ლოგიკაში, რომელიც ისედაც სტუმრობენ ჩვენს ქვეყანას და დიდი საერთაშორისო ღონისძიებების ეს უკვე ბლექსი არენას ლოგიკაში, დიდი საერთაშორისო ღონისძიებების განხორციელება იმისთვის, რომ როგორც შიდა ტურიზმი, რომელიც ალბათ დამეთანხმებით, რომ არანაკლებ მნიშვნელოვანი არის გააქტიურდეს, ისე კიდევ მიზიდილობის, ასე ვთქვათ, წერტილი და სტიმული გაჩნდეს უსხური ტურიზმის. ახალი პროგრამა და ახალი ხედვა, რომელიც თქვენ დაანონსეთ მომავალ წლისათვის, მართლა ძალიან დიდი ინტერესი თვალდებოდა. კიდევ ერთი თემა არ შემიძლია რომ არ კითხოთ. ფილარმონიას უკავშირდება გიორგი ქობულიას თემა არის ბოლო დღეა განსაკუთრებით აქტუალური. თქვენი პოზიცია მაინტერესებს, გქონდათ თუ არა ამ საკითხზე ეკონომიკის სამინისტროსთან ფილარმონიის თემაზე საუბარი, იმიტომ რომ იყო საუბარი, რომ შეუთანხმებლობა, რომელზეც გიორგი ქობულია საუბრობს მთავრობასთან, შესაძლოა უკავშირდებოდეს ფილარმონიის თემას და ზოგადად ფიქრობთ თუ არა რომ რაიმე ინტერესთა კონფლიქტი გქონდათ თქვენ ამ საკითხთან ნამდვილად არა, ჩვენ ასე ვთქვათ, ჩვენი კომპეტენციის გარეთ გახლავთ საკითხი, რომელიმე კერძო კომპანიის და ეკონომიკის სამინისტროს საკონტრაქტო, ასე ვთქვათ, ურთიერთობებში შესვლა, ჩემი ცნობილი კომენტარი, რის გამოც როგორც ჩანს, გამინაწყენდა გარკვეული ნაწილი, ასე ვთქვათ, ჩვენი კულტურული აქტორების უკავშირდებოდა არა მაინც და მაინც ფილარმონიას, ჩემთვის აბსოლუტურად სულ ერთი არის, ასე ვთქვათ, ფილარმონიაზე იქნებოდა საუბარი პრეზიდენტის სასახლეზე თუ სპორტის სასახლეზე თუ ნებისმიერ სხვა ობიექტზე. თუმცა ფილარმონიასთან დაკავშირებით ალბათ ობიექტურადაც არსებობდა განსაკუთრებული დამოკიდებულება, თუნდაც თქვენი წარსულიდან გამომდინარე. იცით, ეს ჩემ შემთხვევაში მე მგონი ეს თემა ცოტა დაძველდა და მობეზდა, ვფიქრობ ჩვენ საზოგადოებასაც, მუდმივად ყიჟინი იმისი, რომ ეს ჩემთან დაკავშირებული არის, იმიტომ რომ 5 წელზე მეტია, რაც მე ამ კომპანიის მართვაში არანაირ მონაწილეობას არ ვიღებ, ეს რომ 5 დღის ან თუნდაც 5 კვირის წინ ყოფილიყო, კიდევ ნუ მესმის ახალი წამოსული არის ადამიანი და ბუნებრივია, ასე ვთქვათ, ის რაღაც ბერკეტები შეიძლება შერჩენილი ქონდეს, მაგრამ 5 წელიწადზე მეტია ამ კომპანიის მართვაში არ ვიღებ მონაწილეობას, მუდმივი სპეკულაცია იმასთან დაკავშირებით და თავის დროზე მოლოდინი, რომ მე კულტურის სამინისტროს, ჯაზის სამინისტროდ გადავაქცევდი, როგორც ჩანს, როგორც ყველამ დაინახა, არ გამართლდა ეს ასე ვთქვათ, ეჭვები და არ ამგონია ეს უკვე საინტერესო და აქტუალური იყოს, იმიტომ რომ ერთ და იგივეს მუდმივად საუბარი აი ამ ნეგატიურ კონტექსტში ყველას ფიქრობ. ან თქვენ ამბობთ, რომ იმ კომენტარის გარდა თქვენ არანაირი შემხებლობა ამ თემასთან დაკავშირებით სამინისტროს გავლით ან მინისტრთან დაკავშირებით არ ქონიათ, იმიტომ რომ იყო საუბარი. ნამდვილად არა და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ნებისმიერი, ასე ვთქვათ, ის რესპონდენტი დაგიდასტურებთ, რომელსაც შეიძლება ესე თეორიულად ამაზე საუბარი ასე ვთქვათ ქონოდა. აქ საუბარი არის იმაზე, რომ საჯარო სამართლის იურიდიული პირი, რომელსაც მართლაც ძალიან ბევრი წლის განმავლობაში სერიოზული პრობლემა აქვს სწორედ ასე ვთქვათ შენობის არქონის პირველად მის ისტორიაში სწორედ ჩემი
ხელმძღვანელობის არ ვტრაბახობ, უბრალოდ ფაქტი ეს არის, ჩემი ხელმძღვანელობის პერიოდში გაუჩნდა რეალური თანხა იმისთვის, რომ შესაბამისი პროექტი და ხარჯ-დაღრიცხვა შეიძინოს, რეალური თანხა გაჩნდა ბიუჯეტში იმისთვის, რომ შესაბამისი სარეაბილიტაციო და სამშენებლო სამუშაოები, ასე ვთქვათ, განხორციელდეს და საუბარი იმაზე, რომ აღჭურვის გარეშე $1000 კვადრატული მეტრის აშენება თურმე შეუძლებელია დღეს საქართველოში, ასე ვთქვათ, ბიზნეს საქმიანობაში ვარ გადაცემაში და ალბათ არ გეთანხმებთ რომ $1000 კვადრატული მეტრისათვის $1000 კვადრატული მეტრი არის, არ ვიცი, ყველაზე მაღალი ასე ვთქვათ. ამ თემაში აღარ მინდა რომ გამყვეთ, ამ თემაზე არსებობთ, უბრალოდ გიორგი ქობულიას თემა პარლამენტშიც დარწმუნებული ვარ დაისმება, გუშინ იყო განსაკუთრებით აქტუალური და რომ არ მეკითხა თქვენთვის არ შეიძლება და მადლობა იმის რომ იყავით ჩვენთან ერთად. წარმატებებს გისურვებთ, დღეს დატვირთული დღე გელოდებათ, მით უმეტეს მიხეილ გიორგაძე საქართველოს განათლებისა და მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრის მოადგილეს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. ADB-მ გამოხატა მზაობა სრულად დააფინანსოს რიკოთის მონაკვეთის მშენებლობა. სამოქალაქო ავიაციის სააგენტო ახალ ცვლილებებზე მუშაობს, რომელიც ავიასაწარმოებსა და პარაპლანისტებს ეხება. საყოველთაო ჯანდაცვაში მონაწილე სამედიცინო დაწესებულებებს, რომლებიც დაჯარიმდნენ, ორმაგი ჯარიმები გაუნულდათ და ისინი მხოლოდ იმ თანხას დააბრუნებენ, რომელიც სამინისტროსგან მიიღეს. ბიზნესი ახლებებით დაბრუნდით საქმიანი დილის ეთერში. ფინანსთა მინისტრის ინფორმაციით, აზიის განვითარების ბანკმა გამოხატა მზაობა სრულად დააფინანსოს რიკოთის დარჩენილი მონაკვეთის მშენებლობა, რომელზედაც სამუშაოები მიმდინარე წელს დაიწყება. აზიის განვითარების ბანკის წლიური შეხვედრის ფარგლებში გამართულ მოლაპარაკებებზე მხარეებმა მიმოიხილეს ბანკის მხარდაჭერილი საინვესტიციო პროექტის მიმდინარეობა, მათ შორის აქცენტი რიკოთსა და ქვეშეთიკობი მონაკვეთების მნიშვნელობაზე გაკეთდა. აზიის განვითარების ბანკმა კიდევ ერთხელ გამოთქვა მზადყოფნა გახდეს საქართველოს პარტნიორი განათლების სფეროს რეფორმის პროცესში დაგვეხმაროს ეკონომიკური რეფორმების მხარდამჭერი ახალი პროგრამების განხორციელებაში, რომელიც ხელს შეუწყობს ქვეყნის ეკონომიკურ ზრდას, განაცხადა ივანე მაჭავარიანმა და ფინანსთა სამინისტრომ გაავრცელა ინფორმაცია ასევე, რომ საუბარი შეხვედრისა შეეხებოდა საქართველოში ბანკის ყოველწლიური შეხვედრის ორგანიზების შესაძლებლობას. ითქვა, რომ ქვეყანას უკვე გაკეთებული აქვს ოფიციალური განაცხადი 21 ან 22 წელს უმასპინძლოს ასეთ მასშტაბურ ღონისძიებას. სამოქალაქო ავიაციის სააგენტო საქართველოს საჰაერო სივრცეში ფრენის წესების დამტკიცების თაობაზე ბრძანებაში ცვლილებას აანონსებს. ამ ცვლილების მიზანი კი საქართველოს საჰაერო სივრცეში ვიზუალური ფრენის წესით, სპეციალური ფრენის, ასევე ღამის ფრენების განხორციელების პირობების დადგენაა. პროექტი ადგენს დამატებით პირობებს ქალაქის ან მჭიდროდ დასახლებული ადგილების თავზე ფრენების განხორციელებისას. ამასთან სამოქალაქო ფრენების უსაფრთხოების უზრუნველყოფის მიზნით არსებულ წესს ემატება ახალი მუხლი, რომელიც დაადგენს, რომ საქართველოს საჰაერო სივრცეში პარაპლანით ფრენის პირობები უნდა იყოს განსაზღვრული, მათ შორის პარაპლანით ფრენისას მინიმუმამდე უნდა იყოს დაყვანილი ფრენისას გამოწვეული საფრთხე ადამიანებისათვის, ქონებისათვის და საჰაერო ხომალდებისათვის. დღის პერიოდში და ხმელეთის ზედაპირთან მუდმივი ვიზუალური კავშირის შენარჩუნებით და რაც შეეხება აკრძალვებს. პარაპლანით ფრენისას საგნების გადმოყრა, ნივთების გაშხებვა დაუშვებელია, ასევე ფრენა უნდა ხორციელდებოდეს ღრუბლების სიახლოვეს ჰორიზონტალურად და ვერტიკალურად 1000 ფუტზე ნაკლებ მანძილზე და 3 კილომეტრზე ნაკლები ხილვადობის პირობებში. ცვლილებები შესაბამისი ევროპული მოთხოვნების გათვალისწინებით არის შემუშავებული. ჯანდაცვის მინისტრის დავით სერგეენკოს განცხადებით, საყოველთაო ჯანდაცვაში მონაწილე სამედიცინო დაწესებულებებს, რომლებიც დაჯარიმდნენ, ორმაგი ჯარიმები გაუნულდათ და ისინი მხოლოდ იმ თანხას დააბრუნებენ, რომელიც სამინისტროსგან მიიღეს. სერგეენკოს თქმით, ჯარიმების ჩამოწერა რომ არ მომხდარიყო, ზოგიერთი კლინიკა გაკოტრების წინაშე დადგებოდა. საგზაო მოძრაობის უზრუნველყოფისათვის მუშაობას აგრძელებს თბილისის მერია, რაც მათ შორის საზოგადოებრივი ტრანსპორტის ჩანაცვლებას გულისხმობს. BMG-ს კითხვაზე, რამდენად აკმაყოფილებს საზოგადოებრივი ტრანსპორტი ტექინსპექტირების მოთხოვნებს, რამდენადაც ყოველდღიურად სოციალურ ქსელში ქვეყანდება ვიდეოები და ფოტოები, სადაც ჩანს მათი გამონაბოლქვის ფერი. მერიის სატრანსპორტო სამსახურის უფროსი ირწმუნება, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი წელიწადში ორჯერ გადის ინსპექტირებას და გზებზე გაუმართავი ტრანსპორტი არ გადაადგილდება.
რაც შეეხება ტექ ინსპექტირებას, რა თქმა უნდა, სავალდებულო არის. საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის არის განსაკუთრებული მიდგომა ამ ნაწილში და წელიწადში ორჯერ უწევს ტექ ინსპექტირების გავლა. რაც შეეხება მიკროავტობუსების ნაწილი, თქვენ ახსენეთ, ისეთი, რომელსაც ტექ ინსპექტირება გავლილი აქვს და ქალაქში არ მოძრაობს, გამონაბოლქვი თუ შეიძლება კონდეს. ისტორია ეს მაშინ ტექ დათვალიერების ტექ დათვალიერებას ჩვენ ნაწილში, ნახეთ, მიკროავტობუსების ნაწილში ასევე რეფორმის ნაწილი არის, ჩვენი პოლიტიკის შემადგენელი ნაწილი არის. მიკროავტობუსები სწრაფ რეჟიმში უნდა განახლდეს, სხვა გამოსავალი მათ ჩვენ არ დაუტოვებთ. საგზაო უსაფრთხოებას გამართული ინფრასტრუქტურა ჭირდება, საავტომობილო გზების დეპარტამენტის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ ამ მიმართულებით ისინი აქტიურად იმუშაობენ. პრეცედენტულ 2019 წელი, ვინაიდან სახელმწიფო ბიუჯეტში პირველად 9 მილიონი ლარის გამოყოფა მოხდა. კონკრეტულად საგზაო უსაფრთხოების ღონისძიებებისათვის, რომლის ფარგლებშიც უკვე სატენდერო პროცედურები არის დაწყებული სამცხე-ჯავახეთისა და სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონებში 70 კილომეტრის ხვალამდგისა და ბაგირების მოსაწყობად. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული ნაწილი საგზაო უსაფრთხოების. თავარ პრობლემას სხვა მიმართულებით ხედავს არასამთავრობო სექტორი. ტრანსპორტისა და გზების ასოციაციის თავმჯდომარემ თქვა, რომ პირველ რიგში მართვის მოწმობის აღების სისტემა უნდა შეიცვალოს. პრინციპში ეს არ არის ახალი თემა, ამასთან დაკავშირებით ბევრს საუბრობდნენ ადრეც, მათ შორის იმასთან დაკავშირებით, რომ მართვის მოწმობის აღების შემდეგ მათ საკუთარი ავტომობილის მართვისთვის დამატებით პრაქტიკა სჭირდებათ. საჭირო არის რამდენიმე საკითხის დროულად გამოსწორება. ეს არის პირველ რიგში მართვის მოწმობის საკითხი, რომელიც დღეს გაიცემა ისეთ ადამიანებზე, რომლებსაც არანაირი უნარჩვევა არ აქვთ. სამწუხაროდ უნდა მოხდეს მისი რეალურ სივრცეში გადატანა გამოსთვის და გვიანდება ეს პროცესი. მეორე მხრივ ჩვენ დღემდე არ გვაქვს საგზაო ნიშნების და მონიშნების სტანდარტი და ვსარგებლობთ ძველი საბჭოთა კავშირის დროინდელი სტანდარტებით. პარლამენტმა არქიტექტურული საქმიანობის რეგულირებისათვის განპროექტის განხილვა დაიწყო. დოკუმენტი საქართველოს არქიტექტორთა კავშირმა მოამზადა და ის არქიტექტორების სერტიფიცირებას, მათთვის გამოცდების ჩატარებას და სხვა სიახლეებს ერთდროულად ითვალისწინებს. თავდაპირველად ავტორმა არქიტექტორთა კავშირის თავმჯდომარემ დავით აბულაძემ წარადგინა გუშინ განპროექტი. დეპუტატი გიორგი ბრეგაძე კი ამასთან დაკავშირებით ფიქრობს, რომ არქიტექტორის ცოდნა, რომელსაც მაგისტრის დიპლომი აქვს და იწყებს საქმიანობას, დამატებით სხვა ორგანომ არ უნდა შეამოწმოს, რადგან ამ შემთხვევაში კარგავს საგანმანათლებლო დაწესებულების დატვირთვა. რევაზ არველაძემ კი გუშინ ამ თემასთან დაკავშირებით შედარებით განაზოგარდა საკითხი. გარდა პროფესიული სერტიფიცირებისა, ის ფიქრობს, რომ საჭიროა პროექტების და ხარჯ-დაღრიცხვის ექსპერტიზის რაიმე ახალი ორგანოს არსებობა, რაც ენერგეტიკულ პროექტებს კიდევ უფრო უსაფრთხოს გახდის. წარმოდგენილი კანონპროექტით არის ბევრი ისეთი საკითხები, რომელიც იწვევს, ჩემი აზრით, იწვევს ახალი ბარიერების შექმნას იმ ადამიანებისთვის, ვისაც ეს განათლება აქვს მიღებული. ჩვენთან არსებობს უმაღლესი განათლება ამ მიმართულებით, ბაკალავრიატის და მაგისტრის ხარისხი და ვფიქრობ, რომ ადამიანებს არ უნდა ქონდეთ შეზღუდული საქმიანობა ამ მიმართულებით. მე ამ სახით ამ კანონპროექტს ვფიქრობ, რომ გამიჭირდება მხარდაჭერა. სანამ დაიწყება მშენებლობა, მანამ უნდა იყოს პროექტებისა და ხარჯ-დაღრიცხვის ექსპერტიზის რაიმე ორგანო. ესეთი რაღაცა რო იყოს, მე გამოვრიცხავრო ავარიები და მძიმე შემთხვევები მშენებლობის დროს მოხდეს. იქიდან გამომდინარე, რომ ეს არქიტექტორთა პალატა ისევ არქიტექტორებისგან იქნება დაკომპლექტებული და ისინი ჩამოაყალიბებენ საგამოცდო სისტემას, დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარესთან დაისვა კითხვა კორუფციული რისკების შესახებაც, რამდენად შეიძლება ამ ახალმა სისტემამ ეს პრობლემა გააჩინოს სტრუქტურაში. ჩემი მიზანია ზედმეტი რეგულაციებისაგან დაცლილი იყოს ეს შინაარსი, რომელიც იქნება ბარიერი და მეორე მხრივ უზრუნველყოფილი იყოს ხარისხი. რა თქმა უნდა, კორუფციული რისკები ხა ჩვენს გამოცდილება ადრიდან გვაქვს, ეხლა ამას თავისი გაფუძრება დაჭირდება, თუმცა ხა ციფრული სამყაროს ესე გაძლიერება, ბევრი კორუფციული რისკი შეიძლება მოხსნას, თუ ამის საშუალება არსებობს. ეხლა ყველაფერი შეიძლება გამჭვირვალედ გაკეთდეს და ის დრო ეხლა აღარ არის, როცა ასეთი ტიპის გამოწვევები შეიძლება ვერ გამომრავლოს თუ პოლიტიკა უნდა გაკეთდეს.
ამ მოსაზრებების საპასუხოდ განპროექტის ავტორმა ცოტა მოგვიანებით დავით აბულაძემ თქვა, რომ სერტიფიცირებას არქიტექტორთა პალატა უზრუნველყოფს, თუ რომელიმე სხვა ორგანო ეს მსჯელობის საგანი შეიძლება იყოს. გარდა ამისა, კანონით არქიტექტორების პროფესიული პასუხისმგებლობის დაზღვევა შემოდის, რაც როგორც ისევ აბულაძე განმარტავს, მომხმარებლებს შესაძლო რისკებისაგან დაიცავს. დაზღვევა არ არსებობს, ბუნებრივია, ეს იქნება რაღაც ნაბიჯი გადადგმული, მაგრამ არ იქნება სრულყოფილი, იმიტომ რომ პროფესიული კვალიფიკაცია, პასუხისმგებლობა, უფლებები და დაზღვევას სისტემაში ჩართულობა, ამას მივიჩნევთ ერთიან მყარ სისტემას. თუმცა შეიძლება გარდამავალდებულებებით სადაზღვევო სისტემა ნებაყოფლობით ამუშავდეს და ამ მიმართულებით ვიაროთ. ახლა უკვე სხვა თემები. ჩერნობილის ტრაგედია ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური აფეთქება, რომელიც დედამიწას ახსოვს და მის შედეგებს ადამიანები დღემდე იმკიან. 1986 წლის 26 აპრილს მომხდარმა კატასტროფამ ჯამში 300,000-მდე ადამიანი შეიწირა. ნიბიარდმა ერთ-ერთი რეაქტორის რამდენიმე წლიანი კონსერვაცია რეკონსტრუქცია კი დაასრულა. რა დაჯდა ეს პროექტი და რა ვითარება ამჟამად ქალაქში? ლევან თაღიაშვილმა მოიწია ინფორმაცია. ლევან, კიდევ ერთხელ მოგესალმები. კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენს მაყურებელს. რამდენიმე დღის წინ ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკმა საზეიმოდ გამოაცხადა, რომ ჩერნობილის კონსერვაცია რეკონსტრუქცია წარმატებით დასრულდა. სატესტო ოპერაცია 72 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა და ტრაგედიის 33 წლის თავისთვის ყველაფერი უკვე დასრულებული იყო. ოპერაციის მთავარი მიზანი პრევენციული ქმედებები გახლდათ, რათა მომავალში რადიოაქტიურ ნივთიერებებს უფრო დიდი ზიანი არ მიეყენებინა ადამიანებისთვის. 72 საათიანმა ოპერაციამ 10 წლიანი მუშაობა დააგვირგვინა, რომელსაც EBRD ჩერნობილში აწარმოებდა. პროექტს ჯამში 45 დონორი ჰყავდა და მისი ჯამური ღირებულება საკმაოდ დიდი მოცულობის იყო და 2 მილიარდ 100 მილიონ ევროს შეადგენდა. აღსანიშნავია, რომ მასში 30 სახელმწიფო მონაწილეობდა და ეს ყველაზე დიდი კოლაბორაცია, რომელიც ატომური საფრთხის წინაშე ოდესმე განხორციელებულა. ტრაგედიის შემდეგ პირველად მოხდა, როდესაც გარკვეული ტერიტორია სრულად უსაფრთხო გახდა. EBRD-ის ხელმძღვანელმა ატომური უსაფრთხოების საკითხებში ბალთაზარ ლინდორმა განაცხადა, რომ ეს უდიდესი წარმატებაა, რომელიც დონორებისა და ქვეყნების გაერთიანების გარეშე ვერ განხორციელდებოდა. კონსერვაცია, რომელიც ჩერნობილის უსაფრთხო გარემოდ გარდაქმნას ითვალისწინებს, საკმაოდ ძვირი დაჯდა და მხოლოდ EBRD-მა საკუთარი ხარჯებიდან 715 მილიონი ევრო გამოყო. კონკრეტულად პროცესი გულისხმობდა რეაქტორის და მისი რადიოაქტიური ინვენტარის განადგურებას, რომელსაც ცხადია სპეციალური პირობები სჭირდებოდა, ასევე ტრაგედიის ადგილას საკმაოდ დიდი ზომის კონსერვაციას, რომელიც ჩვენს კადრებშიც გამოჩნდა. ერთგვარი პატიმრობა სპეციალური მოძრავი შენობის დახმარებით მოხდა, რომელიც 108 მეტრის სიმაღლის და 162 მეტრის სიგრძისაა. კონსტრუქცია ორმა ფრანგულმა კომპანიამ დაამზადა და მის შექმნაში 100-მდე ინჟინერი მონაწილეობდა. აქვე გეტყვით, რომ პირველი და მესამე რეაქტორის კონსერვაციაც მიმდინარეობს, რომელსაც ამერიკის შეერთებული შტატების კომპანია ჰოლტეკი ახორციელებს. ეს ძირითადად საწვავის შემნახველი აბზების 100 წლიან კონსერვაციას ეხება, რომელიც ასევე ძვირადღირებული პროექტია და მისი ფასი 400 მილიონ დოლარს ცდება. ასეთია ჩერნობილის ამბები, გასაგებია, რომ საკმაოდ ძვირადღირებულია ეს ყველაფერი, თუმცა ადამიანების სიცოცხლეზე ძვირად ცხადია არაფერი ფასობს. მონაწილში გეთანხმები უპირობოთ ლევან და მადლობა მიმოხილვისათვის. ჩვენ კი კიდევ ერთი სიახლე გვაქვს მაყურებლებისათვის. საქართველოს უმაღლესი განათლების ხარისხის უზრუნველყოფის ევროპულ ასოციაციაში გაწევრია და ენქას პრეზიდიუმმა საქართველოს წევრობის შესახებ გადაწყვეტილება აპრილის ბოლოს ესტონეთში ტალინში გამართულ რიგით მე-9 ყოველწლიურ ფორუმზე მიიღო. ამ ეტაპზე დარჩენილია მხოლოდ ტექნიკური პროცედურები, რომელიც შემოდგომისთვის უნდა დასრულდეს. რას გულისხმობს ენქას წევრობა და როგორი როლი აქვს მას ქართული დიპლომების აღიარების მიმართულებით? თათია ჩაფიჩაძე მოგვიმზადა სიუჟეტი. მართლაც უმნიშვნელოვანესი მოვლენა მოხდა, საქართველოს გახდა ენქას წევრი, რაც ნიშნავს, რომ საქართველოს უმაღლესი განათლების სისტემა მიიღეს ერთიან ევროპულ ოჯახში. რამდენიმე წლიანი მუშაობის შემდეგ საქართველოს უმაღლესი განათლების ხარისხის უზრუნველყოფის ევროპულ ასოციაციაში გაწევრიანდა. ენქას წევრობა გრძელვადიან პერსპექტივაში ეროვნული უმაღლესი განათლების სისტემის მეტ ინტერნაციონალიზაციას, ქართული უნივერსიტეტების კონკურენტუნარიანობის ამაღლებასა და საერთაშორისო დონეზე მათ აღიარებას გულისხმობს. ეს არის დობა, რომელიც ევროპის მხრიდან გამოგიცხადეს ჩვენმა კოლეგებმა, მაგრამ ის სამუშაოები, ის ევროპული სტანდარტების დანერგვა და ის ხარისხის გაზრდა, რომელიც ქართულ უნივერსიტეტებში უნდა განხორციელდეს, სწორედ იმ აქამდე მიგვიყვარს, რომ წევრობა ხარისხის გაზრდა მართლაც გვაქცევს რეგიონში ლიდერ ქვეყანად განათლების კუთხით. ასევე მნიშვნელოვანი ნაბიჯები დავიწყეთ მეცნიერების ევროპულ სივრცეში ინტეგრაციის კუთხით, წელს გადაიდგმება ასევე მნიშვნელოვანი ნაბიჯი ამ მიმართულებით და უმაღლესების გაერთიანება, მეცნიერების გაერთიანება ფაქტიურად დაასრულა
ასრულებს უმაღლეს განათლების ერთიან სივრცეში ინტეგრაციას. საქართველოს ინკას წევრი ოფიციალურად მიმდინარე წლის შემოდგომიდან ასამბლეის ხდომის შემდეგ გახდება. ევროპის უნივერსიტეტში აცხადებენ, რომ შეფასების სისტემისადმი სანდოობის მაღალი დონისა და საერთაშორისო პარტნიორობის გაძლიერების ხელშეწყობასთან ერთად წევრობა საქართველოში მოქმედი უნივერსიტეტებისათვის პასუხისმგებლობასთანაც არის დაკავშირებული. უმაღლესი განათლების ხარისხის უზრუნველყოფის ევროპული ასოციაცია, იგივე ენკა, გახავთ უმსხვილესი ორგანიზაცია ევროპული სტანდარტების ხარისხის უზრუნველყოფის სფეროში. მისი წევრობა ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, ვინაიდან ენკა თავის წევრ ორგანიზაციებს უწევს ძალიან მნიშვნელოვან მხარდაჭერას, რაც გამოიხატება ყოვლისმომცველი სერვისებისა და კავშირების შეთავაზებაში. ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველოს ხარისხის უზრუნველყოფის ეროვნული ცენტრის გაწევრიანება ენკაში ხელს შეუწყობს საქართველოს უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებების, საერთაშორისო გამოცდილებისა და საუკეთესო პრაქტიკის გაზიარებას და ევროპული სტანდარტების დამკვიდრებას. თუმცა მეორე მხრივ ეს გახავთ უდიდესი პასუხისმგებლობა როგორც ცენტრისთვის, ისე თითოეული უნივერსიტეტისთვის, რომლებმაც ვფიქრობ ძალიან მჭიდრო და ეფექტური ურთიერთთანამშრომლობის ფორმატში უნდა მოახდინონ ევროპული სტანდარტების ინკორპორირება ადგილობრივ უმაღლეს საგანმანათლებლო ბაზარზე. ენკას წევრობის წინაპირობად ავტორიზაცია აკრედიტაციის ევროპული სტანდარტების დანერგვას ასახელებს საქართველოს განათლების ხარისხის განვითარების ცენტრის ხელმძღვანელი გიორგი ვაშაკიძე. შინაარსობრივად სტანდარტების გამკაცრებას არ აანონსებს, თუმცა ამბობს, რომ ადმინისტრირების კუთხით მუშაობა გააქტიურდება. ჩვენმა ევროპელმა პარტნიორებმა ცნეს და აღიარეს, რომ დღეს საქართველოში დანერგილი უმაღლესი განათლების ხარისხის განვითარების მექანიზმები, ანუ ის მექანიზმები, რომელთაც ჩვენ ვაფასებთ უნივერსიტეტებს და ხელს უწყობთ მათ განვითარებაში, სრულად შესაბამისია ევროპული სტანდარტის. ეს ავწყრი იმას ნიშნავს, რომ ძალიან მალე თანმიმდევრული მუშაობის პირობებში ჩვენი უნივერსიტეტები დაუახლოვდებიან ევროპულ სტანდარტს. შინაარსობრივად სტანდარტები არ გამკაცრდება, გადახედვას არ დაექვემდებარება, უბრალოდ ჩვენ კიდევ უფრო ფორსირებულად, უფრო თანმიმდევრულად და გეგმაზომიერად ვიმუშავებთ უმაღლესი განათლების ხარისხის ამაღლებას. ქართული დიპლომებისა და კვალიფიკაციის გადაჭრის საბოლოო ნაბიჯი განათლების ხარისხის დამოუკიდებელი სააგენტოების ევროპულ რეესტრში ეკარში გაწევრიანებაა. განათლების სამინისტროში აცხადებენ, რომ უწყება უნივერსიტეტებთან ერთად მუშაობას ამ მიმართულებითაც გააქტიურებს. გიფიქრიათ, რა შემოსავალი შეიძლება მოგიტანოთ თქვენს ფლობელობაში არსებულმა უძრაობმა ქონებამ. შესაძლოა კი, თუმცა გაქირავების მენეჯმენტი დღეისთვის მით უფრო თუ საქმე ყოველდღიურ გაქირავებას ეხება, საკმაოდ ბევრ დროს და დეტალს უკავშირდება. როგორ მივიღოთ მაქსიმალური შემოსავალი ბინის Airbnb-ზე გაქირავებით, რა შეცდომებს უშვებენ ძირითადად მასპინძლები და რატომ არის მოკლევადიანი გაქირავება გრძელვადიანზე სასურველი ბინის მეპატრონისათვის და უფრო შემოსავლიანიც. თემას მარიამ ადამი ახლა უკვე სტუმართან ერთად გააგრძელებს. მარიამ, კიდევ ერთხელ მოგესალმები და მივესალმები შენ სტუმარს. როგორ მივიღოთ მაქსიმალური შემოსავალი ბინის Airbnb-ზე გაქირავებით. სწორედ ამ თემაზე ჩატარდა ვრცელი პრეზენტაცია, რომელსაც კომპანია ვიჰოსტი და მისი დამფუძნებელი ნიკა ანჯაფარიძე უძღვებოდა. თუ კი აღმოჩნდა, რომ თავისუფალი ბინა გაქვთ, რომელიც გაქირავებას და დამატებითი შემოსავლის წყაროდ გადაქცევას აპირებთ, ალბათ გაჩნდება დილემა იმის შესახებ, გრძელვადიანი გაქირავება აირჩიოთ, რომელიც ნაკლებ შემოსავალს იძლევა, მაგრამ ნაკლებ წვალებასთანაც არის დაკავშირებული, თუ გააქირავოთ მოკლევადით, მეტი შემოსავლისთვის იმედით. რა თქმა უნდა, და Airbnb-ის უპირატესობებზე თუ როგორ გავზარდოთ შემოსავალი ორჯერ ან სამჯერ და რას ითხოვენ ტურისტები საქართველოში, სწორედ ამ საკითხებზე გაგვცემს პასუხს ჩვენი სტუმარი ნიკა ანჯაფარიძე, კომპანია ვიჰოსტის დამფუძნებელი გვერდება პირდაპირ ეთერში. დილა მშვიდობისა. ნიკა, საქმიანი დილის მაყურებლისთვისაც გავშალოთ პრეზენტაცია და ჩავშალოთ თურცლად, როგორ გავაქირავოთ ბინა ისე, რომ მეტი შემოსავალი მივიღოთ Airbnb-ის პლატფორმის მეშვეობით. ბატონო, პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის და შევეძ რაღაც ძირითადი მონახაზებია, რაც აუცილებელია. ეხლა არ მოგცემთ იმის საშუალებას ყველაფერზე ვიყოფა როგორც, მაგრამ ვეცდები რომ ძირითადი ასპექტები გამოვხოთ, თქვათ, რაც არის ძალიან აუცილებელი ამ საქმიანობით დაკავებული ადამიანებისთვის. პირველ რიგში ადგილმდებარეობა არის ძალიან გადამწყვეტი, ბინა სად იქნება რომელ უბანში და ეს ძირითადად თბილისში არის ტურისტული უბნები, რომელიც მუშაობს. მეორე მოდის ინტერიერი თვითონ ბინის, იმიტომ რომ ყველა ბინა ადგილის მიუხედავად არ არის ისეთი მომხიბვლელი ტურისტებისთვის და საჭიროა ინტერიერის შესაბამისად მოწყობა, რომ მომხიბვლელი გახდეს და ამ ტურისტს დააჯავშნინოს ბინა. და ამის შემდეგ უკვე თვითონ ლისტინგის მოწყობა და Airbnb-ის აკაუნთის სწორედ გამართვა, რაც გულისხმობს იმას, რომ ეს საიტი ძალიან ვრცელი არის და აუცილებელია, რომ ყველა პუნქტი დააკმაყოფილოს თითოეულმა მომხმარებელმა
მასში ავსოს ზუსტად თავის თავზე ინფორმაცია, ფოტოები იყოს სწორედ დადებული და სწორედ გადაღებული, ანუ რაღაცა ბევრი გადატვირთული არ უნდა იყოს, რაც უნდა აკლდეს რა თითო ოთახზე 3 ფოტო მაქსიმუმ და თანმიმდევრობაც უნდა იყოს დაცული ამ ფოტოების დადების, ну რა თქმა უნდა პროფესიონალის გადაღებული უნდა იყოს ეს ფოტოები. შემდეგ მართვას რაც შეეხება, ძალიან მნიშვნელოვანი არის ფასების ოპტიმიზაცია Airbnb-ისთვის, იმიტომ რომ ძალიან სეზონური საქმე არის. ეს სეზონურობა გულისხმობს თქვა ეხლაც მაისია პირობითად და არის მაისის ადრეგები და უკვე ვიცით ჩვენ რომ ნაკადი მოდის რუსეთიდან ძალიან დიდი და შესაბამისად ფასები ცოტა იწევს ზემოთ და ეს ყოველთვის უნდა აკონტროლოს თქვა Airbnb-ის ფასის პრობლემა როგორც ვიცი ძალიან ხშირია მით უმეტეს თუ მასპინძელი ეგრეთ წოდებული ჰოსტი გამოუცდელია როგორ ჭრის ვიჰოსტი ამ პრობლემას მასპინძელთან ერთად ვიჰოსტის შემთხვევაში მასპინძელი არ ერევა ფასების ოპტიმიზაციის პროცესში ჩვენ ყავს ცალკე უკვე გამოცდილი კადრები რომლებიც უყურებენ ამ ბაზას და შესაბამისად თქვა მოთხოვნა მიწოდებას ვითვალისწინებთ და იმის მიხედვით ვადგენთ ფასებს ასე უყიდულობთ კვლევებს საერთაშორისოს და ვიცით თქვა რა მდგომარეობაა თბილისში აი კონკრეტულად დღეს სიტუაცია და როგორი მოლოდინია თქვა ტურიზმის დისკუთხი და ამის მიხედვით უკვე ჩვენი თანამშრომელი ადგენს ამ ფასებს. ამიტომ გვაქვს თქვა უკეთესი შედეგი მათთან შედარებით ვინც თვითონ აკეთებს ამასთან გამოუცდელია ამ საკითხში. მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ ჩვენ შეგვიძლია მარტო ამის გაკეთება, ყველას ვურჩევდი რომ უფრო მეტი ინფორმაცია მოიძიონ, არის თქვა ინტერნეტში ძალიან ბევრი საშუალება წიგნებიც არსებობს უკვე ამ Airbnb-ზე მთელ სოფლიოში ისეთი პოპულარული გახდა ეს საიტი, რომ ძალიან ბევრი ინფორმაცია არის იმ შესახებ თუ როგორ უნდა გავაკეთოთ ოპტიმიზაცია ჩვენი აკაუნტის. როგორი არის ფასების დინამიკა საქართველოს თბილისში, ბინებზე, ანუ სეზონების მიხედვით? საშუალო ღირებულება რომ გავა. აი საშუალო ღირებულების თქმა გამიჭირდება, იმიტომ ყველა კატეგორიას თავისი ღირებულება აქვს, მაგრამ ფასების დინამიკა არის ისე რომ თქვა სეზონი წინა წელს უკვე ჩვენ გამოვიარეთ ეს წინა სეზონი და ოქტომბრის ჩათვლით გაგრძელდა ეს Airbnb-ის მოხმარებლების სეზონი შეიძლება თამამად ითქვას და ნუ ნოემბრიდან ნოემბერი თებერვალის ყველაზე ცუდი თვეები არის და დეკემბერი იანვარი საახალწლო პერიოდში მაინც არის აი ესეც შეიძლება ითქვას სეზონი 4 თვე უჭირს და ყველაზე ხშირად დაშვებული შეცდომები თქვენ აღწერეთ რა უნდა იყოს მოწყობილი როგორ უნდა იყოს მოწყობილი და საიტზე როგორ უნდა იყოს ინფორმაცია მიწოდებული პოტენციური სტუმრისათვის. ყველაზე ხშირად დაშვებული შეცდომები რაც გინახავთ ისეთ თქვა შემთხვევებში როცა გადმოგაბარათ თქვენ ამა თუ იმ თქვა ბინის მფლობელმა თავისი აკაუნტი ან ბინა რა შეგიძლიათ გამოყოთ რომ ანუ ყველაზე რთულია პატარ-პატარა დეტალებია რომელიც საერთო ჯამში ციცულეს ქმნის რატომაც უჭირს მე ხალხს გაქირავება და მოგმართ ამე ჩვენ ფოტოებიდან დაწყებული საერთოდ თვალისწინებენ ძალიან ბევრი და ტელეფონით გადაღებული ფოტოებით ქმნიან ამ ლისტინგს დაკენსელება არის თქვა გაუქმება ჯავშნის რაც არის ასევე ძალიან დიდი პრობლემა და არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება და ყოველას ურჩევ და სხვა გზა მონახონ რაც უნდა პრობლემა იყოს რომ ეს თავისი მხრიდან არ დაკენსელდეს ნუ ესეც აი ეს გამოვყოფდი ისეც რაც აი თვალში საცემად გამოყოფილია და ეს დაშვებული შეცდომებიდან რა თქვენ აღნიშნეთ რომ რუსი ტურისტები არის მომრავლებული ქვეყანაში ანუ ყველა სტატისტიკა ადასტურებს რომ რუსეთიდან ტურისტები არის მომრავლებული შემცირებულია ირანიდან ეს რამდენად აისახება ბინის გაქირავების მაჩვენებელზე ანუ იქითკენ მყავს კითხვა რომ რომელი ქვეყნებიდან ჩამოდიან ყველაზე მეტად ტურისტები დღევანდელი მდგომარეობით ჩვენი გამოცდილებით ანუ ტურიზმის სტატისტიკაც ესეთია რომ ეს რუსეთი და უფრო პოსტსაბჭოთა სივრცე აქტიურობს ჩვენთან ანუ მოვაკლდა თქვა ეს არაბული სამყაროს ტურისტები მაგრამ საბოლოო ჯამში ტურიზმის რიცხვი მაინც გაიზარდა და ეს დიდად აისახა ამ Airbnb-ის გაქირავებებს ნუ ანუ თუ სწორედ ჩამოვაყალიბე რასაც გულისხმობ ანუ ტურიზმი მაინც მზარდი არის და ციფრებში გადავიყვანოთ ეს რაოდენობა ადამიანების მაინც მატულობს რა და რომელი ქვეყანა და რომელი ისე ლიდერობს რუსეთი უკრაინა და ეს პოსტსაბჭოთა სივრცე მაინც უფრო დიდი ევროკავშირიდან არის ევროკავშირიდანაც მომატებულია სხვათა შორის მაგრამ ვერ ვიტყვით რომ თქვა რაღაც კონკურენციას რამდენად განსხვავდება რუსი ტურისტების და ევროკავშირის ტურისტების მოთხოვნები საქართველოს როდესაც ჩამოდიან და ბინის გაქირავების კუთხით ანუ რაღაც ევროკავშირის ისე გამომდის, მაგრამ ევროპელი სტუმრები უფრო ადვილად მისაღები ხალხი თუ სასიამოვნოა მათთან მშობლებს. გასაგები ბევრი თემატიკი. ჩვენ არაერთი კვლევა გვინახავს მათ შორის საქართველოს შემზადებული Airbnb-ის ქართულ ბაზარზე, რომ მიწოდება აღემატება რეალურად მოთხოვნას, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ჩაერთო ამ მიმართულებით, იმიტომ რომ იყო წარმატებული მაგალითები. თქვენ რას პროგნოზირებთ, რამდენად შეიძლება და რამდენად არსებობს დღეს ბაზარზე სივრცე, რომ კიდევ უფრო მეტი ადამიანისათვის გაჩნდეს თქვა შესაძლებლობა
შესაძლებლობა ბინის გაქირავების, ან სადელოდებით, რომ შესაძლოა მცდელობა, რომ Airbnb-ის პლატფორმიდან იშოვონ ადამიანებმა ფული, გადაინაცვლოს ისევ გრძელვადიან გაქირავების სისტემაში, ასეთ მოძრაობა ქონება. როგორც არა სეზონზე დაეტყო ეს ახლა ნოემბერი წეგანაც აღნიშნე, ამ დროს დაემატა ძალიან ბუმი იყო თითქოს საქართველოში და ძალიან ბევრი ბინა დაემატა, მაგრამ Airbnb-ს აქვს ერთი კარგი თვისება, რატომაც აი დავასახელეს მდებარეობა ინტერიერი, ეს ყველაფერი თუ ყველაფერს თუ აკმაყოფილებს ადამიანის ბინა, მაშინ მუშაობს და წარმატებას აღწევს. ეს ახლა უკმაყოფილებამ ამას გამოიწვია, უმეტესობა ბინების დაიდო არასწორად და ვერ მიიტანეს თავისი პროდუქტი თქვა მომხმარებლებამდე და ტურიზმი რადგანაც იზრდება, ხო ეს Airbnb მიყვება, სანამ თქვა ეს გლობალიზაცია საქართველოს ესეთ გზაზე იქნება, ეს ტურიზმი მზარდი იქნება, ეს პარალელურად მიყვება თქვა ეს ბიზნესიც და გონია რომ იგივენაირად წარმატებული იქნება, თან კონკურენციაში შედის თქვა დაბალი ვარსკვლავით პატარა სასტუმროებთან, ხო, რომლებთანაც ჯობია ხარისხით ეს Airbnb-ის ბინები, იმიტომ რომ უმეტესობა ძალიან კარგად ილვას არის, ძალიან კარგი აქვს შიგნით ყველანაირი კომფორტია მოწყობილი და ნუ ამ იაფ ფასიან სასტუმროებს თუ აღუცილებლად უწოდებენ, უწევს კონკურენციას. ეს კონკურენცია კიდევ ერთი თემა, რომელზეც თქვენი მოსაზრება მაინტერესებს, რამდენად ხშირია ან თუ ქონიათ პრაქტიკა, როდესაც კონკურენციაში Airbnb-ზე განთავსებული ბინები შედის უკვე სასტუმროებთან, გულისხმობ თუნდაც სამვარსკვლავიან სასტუმროებთან, რომლებიც ჩვენთან ჯერ ვარსკვლავების მიხედვით არც ისე ვთქვათ საერთაშორისო სტანდარტით არის დაკომპლექტებული. პირდაპირ უწყავს ასე თქვა ეს მაინც ნუ კონკრეტი იგივე ფასი არის და იდეაში და ადგილმდებარეობით და რაღაც დამატებითი პატარა დეტალებით Airbnb უფრო პოპულარულია მთელ სოფლიოში, არა მარტო საქართველოში შეიმჩნევა ეს ტენდენცია. დილის საუზმის სერვისზე ყველა ტურისტმა თქვა ფაქტობრივად თუ არის ამის ხატი. დიახ, დილის საუზმე არა აქვს სასტუმროებსაც ძალიან და კაი სასტუმრო თუ არის, იმასაც აქვს თავის ხაზები რატომ მუშაობს, ზოგი სასტუმრო რატომ არ მუშაობს, იქაც ცოდნა უნდა უბრალოდ სხვა საქმე არის და ძალიან ბევრი სასტუმრო რომელიც ძალიან წარმატებულია თავის საქმეში და ვერანაირი თქვა ბინები ვერ უწევს კონკურენციას, რაც არა დაბალი ვარსკვლავი კონდეს. ყველაფერს თავისი წესი აქვს და თუ იმ წესებს ვასრულებთ წარმატება ის არის. პრობლემა არის ის თუ არა რომ Airbnb-ის პლატფორმა არის განვითარებული მხოლოდ თბილისში და არ მოიცავს რეგიონებს და ამ მიმართულებით თუ აპირებთ გაფართოებას და წინ გადადგმას ნაბიჯების. აი ის უბრალოდ რეგიონებზე არის ნაკლები მოთხოვნა ტურისტების და საქართველოს რადგან პატარა ქვეყანა, მაინც აი ბაზა ამ ტურისტების გაჩერების არის თბილისი, ნუ სამდღიანი დარჩენა ყველაზე ხშირი Airbnb-ზე და მერე მიდიან სხვადასხვა ქალაქებში. უბრალოდ იქ ძალიან განვითარებული არა ის, მაგრამ ჩვენც ხა ვიხოსტი გადავდივართ უკვე წელს ბათუმში და შემდეგ წელს უკვე გუდაუთში უკვე გვაქვს აი ამ თვის ბოლოდან უკვე იქნება ვიხოსტის ბათუმში და ქუთაისში სხვათა შორის ძალიან კაი საერთოდ ეს აეროპორტი რაც არის ქუთაისში Airbnb დაიწყო ცხოვრება ქუთაისში, იმიტომ რომ ხალხი რაღაც გამელო ჩამოდის, იქირავდება ბინები მეც მისარგებლია სხვათა შორის ძალიან კაი ბინებია ქუთაისში. და ნელ-ნელა იკიდებს, აი ესეც ტურიზმზეა პირდაპირ მოდი. მაგათაც სვანეთზე ან რაჭაში. სვანეთშიც ხო იქ უფრო გესტჰაუსები არის და ესეთ მთიან რეგიონებში ესე ჩართული მე თვითონ არ ვარ კომპანია, იმიტომ რომ სადაც სტაბილურობა არ არის და ბევრი მოთხოვნა არ არის, თქვა როგორც თბილისში კომპანიისთვის ეს არის. ერთეულს Airbnb-ს თვითონ აქვს საშუალება, რომ იქაურმა ხალხმა გააკეთოს თავისი ლისტინგი და გააქირავოს სახლი ჩვეულებრივ სვანეთშიც და მესტიაჩს ეს შეზღუდვა ინდივიდუალურად პრინციპში აკეთებენ კიდეც ბუკინგისა და Airbnb-ს. ბუკინგი უბრალოდ უფრო სასტუმროს ტიპის საბსტუმროს მიმართულებაზე უფრო კარგად მუშაობს, ვიდრე თქვა ბინებზე და კონკრეტულ იზოლირებულ აპარტამენტებზე. რაც შეეხება უშუალოდ ვიხოს, როგორი არის განვითარების დინამიკა წლების განმავლობაში, 2017 წლიდან 2019 წლამდე, როგორი არის მოთხოვნა, უშუალოდ როგორც მასპინძლების, ასევე ტურისტების მხრიდან იზრდება თუ არა? ჩვენი როგორც კომპანიის, ხო, ან მოთხოვნა ძალიან კარგია წინაზე თქვა 8 თვის წინ ვიყავით თქვენს გადაცემაში და ქონდა 50 ლისტინგი და ეხლა გვაქვს 135 ბინა მას თვაში და ნუ აი ეგ ციფრები იძახის თავისადან ძალიან დიდია ჩვენს მომსახურებაზეც მოთხოვნა ზოგადად თბილისში Airbnb-ის ბინების რაოდენობა ძალიან გაიზარდა აი ის 8-ზე დაუბრუნდა 8000-მდე იყო და ეხლა 12500 აქტიური ჰოსტი მარტო თბილისში. ყოლიათ თუ არა უკმაყოფილო სტუმარი. კი, რა თქმა უნდა. უკმაყოფილო სტუმრები ეს ისეთი საქმე არის, რომ ადამიანები ჩამოდიან, ხასიათზეც არის დამოკიდებული რაღაცა შეცდომა, აქედანაც ადამიანები ვაწვით ამ სერვისს და შეცდომისგან არავინ არ ვარ დაზღვეულები, შეცდომებს უშვებს ყველა, მაგრამ რაც შეიძლება მალე ვცდილობთ ეს შეცდომები გამოვასწოროთ. როგორც ისე თქვენზე არც არის ხოლმე დამოკიდებული შუქი არ არის. კი, რა თქმა უნდა. შუქი არ არის და წყალი არ არის, Airbnb-ის თქვა მომხმარებელს შეუძლია მიწეროს საიტს და შენ მოგთხოვოს ფულის დაბრუნება, რაც ნუ ვერანაირად ვერ უხსნით ამას და ესეთი შეცდომები რა თქმა უნდა არის და იმედი რომ გამოსწორდება და ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს ნიკა ანჯაფარიძე კომპანია ვიხოსტის დამფუძნებელი იყო ჩვენთან და ვსაუბრობდით რეკომენდაციებზე თუ როგორ გამოვიმუშავოთ მეტი ფული Airbnb-ის პლატფორმის საშუალებით.
და ვინც წარმატებას უსურვებს ნიკას და ვინც აპირებს რომ თავადაც ისარგებლოთ ამ სერვისით, ოღონდ საკუთარი შეუძლება საქართველოს ფარგლებს გარეთ დაგეგმოთ, შეგიძლიათ გადახედოთ დღევანდელი ფრენების განრიგს და დაგეგმოთ თუნდაც დღეს გაფრენა და დასვენება თუ ამას მოახერხებთ, რა თქმა უნდა. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. საქმიანდილის ეთერში ფექაბაციკაძესთან და ნინი ლონგურაშვილთან ერთად დავბრუნდით. შეღავათინა აგროკრედიტი გადამამუშავებელი საწარმოების თანადაფინანსების პროექტი, აგროდაზღვევა, დანერგიმომავალი, ჩაის პლანტაციების რეაბილიტაცია და ასე შემდეგ. ეს იმ პროექტების არასრული ჩამონათვალია, რომელთაც სახელმწიფო 2013 წლიდან ბიუჯეტიდან აფინანსებს და დაახლოებით ამაში 6 წელიწადში 2 მილიარდი ლარი გვაქვს სახარჯული. სახელმწიფო ინვესტიციის მიუხედავად სოფლის მეურნეობის წილი მთლიანში და პროდუქტში მაინც მცირდება. ნინი ლონგურაშვილი გვერდება, სწორედ ამ თემაზე სასაუბრობთ. დილიდან ნინი მოგესალმებით და მივესალმები შენ სტუმარს. დილამშვიდობის ანა, მივესალმები ჩვენ მაყურებელს, როცა შემცირება წელს ვსაუბრობთ, მაშინ როცა სფერო ამ ხელთან ხით ფინანსდება, აუცილებლად უნდა მოვიყვანოთ იმპორტ-ექსპორტის სტატისტიკაც, რაც დაახლოებით ორჯერ იმაზე მეტი შემოგვაქვს, ვიდრე ქვეყნიდან გაგვაქვს. დიდი სტატისტიკური გაცვლები კი იმის დანახვას არ სჭირდება, რომ ბოლო დროს სავაჭრო ობიექტებიდან ფაქტობრივად გაქრა ადგილობრივი წარმოების ხილბოსტანი და მათი ადგილი ბაზარზე თურქეთიდან, ირანიდან, ეგვიპტიდან და უზბეკეთიდან იმპორტირებულმა პროდუქტებმა ჩაანაცვლა და დაიკავა. აი ესეთის კვლევითი ინსტიტუტზე დაყრდნობით თუ ვიტყვით, შარშან წინა წელთან შედარებით მხოლოდ 0.7%-ით გაიზარდა სოფლის მეურნეობა, 2017 წელს კი თითქმის 4%-იანი კლება ჰქონდა. სოფლის მეურნეობის წილი ქვეყნის მთლიან შიდა პროდუქტში შემცირებას განაგრძობს და 2018 წელს 7.7% შეადგინა, მაშინ როცა 2017 წელს ეს მაჩვენებელი 8% იყო. სწორედ ამ თემაზე სასაუბროთ ჩვენთან ერთად დილიდან იმყოფება რუსუდან გიგაშვილი, ამ მომავლის ფერმერის დამფუძნებელი, დილამშვიდობის აქალბატონ რუსუდან. მადლობა.
მიდან რომ ხართ ჩვენთან. მადლობ თქვენ ამ ინტერესისთვის. კაპიტან რუსტენ, მოდით ფინანსებით დავიწყოთ საუბარი. რამდენად სწორი არის სოფლის მეურნეობაში ეს დაფინანსება, ეს პოლიტიკა? დიახ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ საერთო ჯამში ყველაფერი იზომება იმით რომ სოფლის მეურნეობაში დასაქმებული ადამიანის შემოსავალი რამდენად საინტერესო და მიმზიდველია და აქედან უნდა გავაკეთოთ დასკვნები. დღეს სოფლის მეურნეობაში ჩართული ადამიანის შემოსავალი არის ერთ-ერთი ყველაზე დაბალი შემოსავალი, შეიძლება განათლების სისტემაში არსებულ შემოსავალზე დაბალი და ზოგიერთ შემთხვევაში გვაქვს ესეთი ფაქტები და პრინციპში თქვენ შეგიძლიათ გადახედოთ და ნახოთ ეს ინფორმაცია, რომ სოციალური დახმარებების და პენსიაზე დაბალია. ეს უკვე მეტყოლებს იმაზე, რომ საკმაოდ პრობლემური და ნაკლებმომგებიანი დარგია სოფლის მეურნეობა და ეკონომიკურად არაეფექტური. რაც შეეხება სუბსიდიას, მე ყოველთვის წინააღმდეგი ვარ სუბსიდიის, თუმცა არის საკითხები, სადაც საჭიროა სუბსიდია, რამ თავარი არის რამდენად სწორად მივდივართ ამ მიმართულებით და რამდენად ჯაჭვურად მივდივართ ამ საკითხებში და რამდენად თანმიმდევრულები ვართ. სამწუხაროდ ჩვენ შემთხვევაში ფრაგმენტულია ყველაფერი, დავიწყებთ და შემდეგ უკვე აი ამ პოლიტიკის ეტაპებს, სხვადასხვა ეტაპებზე, თუმცა ამ სუბსიდიების ეტაპებზე, შემდეგ უკვე ვსწავლობთ რაღაცებს თითქოს, იმიტომ რომ იყო რაღაცა შეეყავათიანი პირველად რომ ვაუჩერების სისტემა დავიწყეთ, იყო შეცდომები და მე აღმოჩნდა რომ თურმე ეს არ უნდა გაგუკეთებინა, შემდეგ უკვე შევცვალეთ და მუდმივად აი ამ ცვლილებების ფონზე მივდივართ და შემდეგ უკვე შედეგებს რაღაცნაირად თითქოს აი ესე არც ვზომავთ პრინციპში, არც ვითვლით ქვეყანაში პრინციპში არსად არ დადებულა ეფექტიანი მონიტორინგის შედეგები, თუ სად გქონდა ჩავარდნა და თუ გქონდა ჩავარდნა, რას ვაპირებთ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ძირითადად გვაქვს ხოლმე თავმომწონე ციფრებზე საუბარი და არსად არ არის ის რომ თუნდაც სად შეგვეშალა და თუ შეგვეშალა, რას ვაპირებთ ამ მიმართულებით. ეს არის ძალიან სამწუხარო და პრინციპში მე რასაც უყურებ ბოლო წლების განმავლობაში სახელმწიფოს საერთოდ აქვს ეს დეპარტამენტი ქვეყანაში სოფლის მეურნეობაში, ანალიტიკისა და პოლიტიკის დეპარტამენტი, რომელშიც საკმაოდ საინტერესო ადამიანები მუშაობენ, თუმცა მათი ადამიანური და დროის არაადეკვატურობიდან გამომდინარე და ადამიანური რესურსის სიმწირიდან გამომდინარე ვერ ეკეთებენ ამ ინფორმაციას. პრინციპი შეიძლება ითქვას, რომ ქვეყანაში ანალიტიკური მუშაობა არ მიმდინარეობს. აქედან გამომდინარე ძალიან ძნელია გააკეთო შეფასებები იმისა, თუ რამდენად ეფექტიანი იყო გავლილი პერიოდი, უბრალოდ ვიღებთ მარტივ შედეგს. რამდენად არის დღეს სოფლის მეურნეობაში ჩართული ადამიანების შემოსავალი მიმზიდველი არ არის. რამდენად გვაქვს ზრდა თვითუზრუნველყოფაში არ გვაქვს. რამდენად არის შედეგიანი, ანუ ზოგადად თვითუზრუნველყოფები დარგების მიხედვით იგივე პოსტნეულში, მეფრინველობაში და ასე შემდეგ მეცხოველობაში სავალალო შედეგები გვაქვს. გამოდის რომ ზოგადად პოლიტიკა, რა პოლიტიკასაც დღეს სახელმწიფო მიყვება, არ არის ეფექტიანი. რა უნდა გაკეთდეს ამისთვის ყავს ჩვენ სახელმწიფო სტრუქტურა, ამიტომ ვუხდით ხომ ბიუჯეტიდან გადასახადს ამისთვის ვინახავთ მთელ ამ სისტემას, რომ ამ პოლიტიკაზე იმუშაოს. ხშირ შემთხვევაში სახელმწიფოს ავიწყდება, სად არის პოლიტიკის გამტარებელი, სად შემსრულებელი. და აი ამისთვის მართლა პოლიტიკაზე რომ უნდა იმუშაოს, ხშირ შემთხვევაში შემსრულებელი ხდება და აი ამ ხაზის გავლა, და ამ საზღვრის გავლა ავიწყდება და ავიღებთ არაეფექტიან სტრუქტურას. საერთოდ მე ვიტყოდი, რომ დღეს არსებული სოფლის მეურნეობის სამინისტრო სტრუქტურაც კი არაეფექტიანია, რომ შევადაროთ სხვა განვითარებული ქვეყნების სტრუქტურებს და ესეც აისახება რა თქმა უნდა პოლიტიკაზე შემდეგ უკვე. იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოში მთლიანი მოსახლეობის ბევრად მეტი წილი არის დასაქმებული სოფლის მეურნეობაში, ვიდრე სხვა ნებისმიერი სხვა ქვეყნის მოსახლეობა, ვინც ერთსულ მოსახლეზე იღებს ბევრად მეტ პროდუქტს, მთლიანი შიდა პროდუქტის ფარდობას თუ გავაკეთებთ, ვიდრე საქართველოში არ მაქვს საუბარი ჰოლანდიაზე, ევროპულ ქვეყნებზე, მეზობელ სამხრეთს რო შევადაროთ, პროდუქტიულობა ერთ თქვა კვადრატულ მეტრზე ან 1 ჰექტარზე ბევრად მაღალი არის, ვიდრე საქართველოში. ამას ცალკეული პროექტები რამდენად შეიძლება შველოდეს, ან სად არის გადაწყვეტილი, იმიტომ რომ ეს ნიშნავს მარტივი გადმოსახედიდან, ზედაპირული გადმოსახედიდან, რომ თვითოულის ადამიანი, ვისაც აქვს სურვილი, პრეტენზია, ან რაიმე ფორმით ჭირდება სოფლის მეურნეობაში იყოს დასაქმებული, სრულად უნდა ცვლიდეს იმ მეთოდოლოგიას და მიდგომას, რომელიც დღეს არსებობს ქვეყანაში, იმიტომ რომ ფაქტია, ბევრად მეტი ადამიანი მუშაობს, ბევრად მეტი შრომა იხარჯება და ბევრად ნაკლები გვაქვს პროდუქტი, რომელიც შემოსავალზე თავისთავად აისახება. სად არის აქ მთავარი პრობლემა? ტექნიკაში, ინფორმირებულობაში, განათლებაში, ტექნოლოგიებში, სამინისტროს მხრიდან პროგრამების წარსულში და გეგმაში თუ ყველაფერში ერთად, რაც
უახლოეს მომავალში ერთ თვეში, ორ თვეში, ერთ წელში, ორ წელში რთულია რომ უბრალოდ შეიცვალოს. ეს საკითხი ძალიან კომპლექსურად დასანახი, იმიტომ რომ ჩვენ ხშირად ვცდილობთ რაღაცა საკითხების ფრაგმენტულად გადმოვიღოთ სხვა ქვეყნებიდან, მაგრამ ჩვენ გვაქვს ჩვენი მოცემულობა, როდესაც 40%-იანი დასაქმება გვაქვს სოფლის მეურნეობაში და განვითარებულ ქვეყნებში 5%-იანია დასაქმება და შედეგი ბევრად მეტია, ვიდრე ჩვენ გვაქვს. ხო, ეს მოცემულობა არის ის მოცემულობა, რომელზეც უნდა მოერგოს სახელმწიფო სისტემები, მაგრამ სამწუხაროდ ამაზე მორგებული არ არის. პრობლემები არის პირველ რიგში ის, რომ ვართ, რა თქმა უნდა, ეს მცირემიწიანები, რომელიც საკმაოდ დიდ პრობლემას ქმნის ქვეყანაში, დანაწევრებული, დაფრაგმენტებული. სხვათა შორის პირველად რომ სახელმწიფო სუბსიდიის პროგრამები დაიწყო, ეგრეთ წოდებული ვაუჩერების პროგრამა, ამან კიდევ უფრო ხელი შეუწყო დაფრაგმენტებას და დანაწევრებას მიწებისას, იმიტომ რომ ჩვენი წევრი ფერმერები ვიცი, რომელიც ძმა-ძმას გაემიჯნა, იმიტომ რომ ვაუჩერი მეტი მიიღო. და ასე შემდეგ. ამავე დროს იყო იგივე ვთქვათ, ეხაც გრძელდება პოლიტიკა, როცა ერთგვარად გაერთიანებებზე მიდის საუბარი იმისათვის, რომ კოოპერატივები შექმნას. ფაქტია ისიც, რომ კოოპერატივებმა ქვეყანაში, მოდი ესე ვთქვათ, ამინდი, არ ვიცით, მენტალური პრობლემა იყო, სახელმწიფოს ხედვა იყო, საკანონმდებლო ბაზისთან დაკავშირიდან მათ შორის. ხო, ფაქტია, რომ ცდილობები იყო, მაგრამ რაღაც ვერ იყო ისე, რამაც საბოლოო ჯამში შედეგი ვერ დაგვანახა. უკაცრავად დავასრულებ, დავიტყვი, რომ ჩვენ გვაქვს ორი ესეთი მაგალითები, საქართველოშიც გვაქვს ესეთი მაგალითი, როდესაც 1 ჰექტარზე ფერმერს, როდესაც მოყავს მაგალითად თუნდაც ხეხილის შემთხვევაში ვთქვათ რაღაცა 2 ტონა ან 1 ტონა ძლივს ყავს ფერმერები, რომელიც ახალი ტექნოლოგიების გამოყენებით მიიღეს 10 და 15 ტონა. ანუ პრინციპში ყველაზე მეტი არის ახალ ტექნოლოგიებზე გადის, მაგრამ თქვენ გგონიათ რომ იმ 1 ჰექტარიანს არ უნდა რომ თვითონაც ქონდეს ესეთი, მაგრამ ამისთვის ჭირდება ფინანსები, რომ დაანერგოს იგივე სარწყავი სისტემები, თანამედროვე გააკეთოს სადრინოში, ასე შემდეგ მოახდინოს თავადაც საკუთარ მიწაზე ამ ყველაფრის სამსახურში მეურნეობაში, მაგრამ ამით ვთქვათ, მისი მიწა არ ფასობს, იმდენად რომ თუნდაც ცეცხლი გამოიტანოს, ვთქვათ, მაქვს პირობითად. ჩვენ ვსაუბრობთ, რომ არასწორად აკეთებს სახელმწიფო, ვთქვათ, იგივე პროგრამების დაფინანსებას და არასწორი პროგრამა, მაგრამ ეხლა მივედით ისევ იქამდე, როცა სახელმწიფო ამაზე სამინისტროს წარმომადგენელი რო იყოს, გეტყოდათ, რომ სწორედ სარწყავი სისტემების განვითარებისათვის, იგივე ტექნიკის გაცემისათვის ჩვენ ბევრი პროგრამა გვაქვს და ამ ხრივ დახმარებას ვუწევთ ფერმერებს. ანუ ესეც გამოვიდა, რომ არ იყო გამართული ამის მიხედვით. თუმცა არ არის ეს პროგრამები ესე მოქმედი, ყველგან იყოს ხელმისაწვდომი ეს ერთი და პლუს იქ მოთხოვნები არის ისეთი, რომელიც ყველასთვის არ არის, თქვათ, ისე იგი მოქმედი ბაღები, ვისაც აქვს გაშენებული, გარკვეული შეზღუდვებია, თქვათ, იქ ასე შემდეგ ბევრი დეტალია, რომელიც არ არის მოქნილი ეს ერთი და მეორე არის იმდენად მცირე მიწიანები არიან, მათ სჭირდება თანადაფინანსებაც ასევე, ხო, რომ მიიღონ მონაწილეობა. აი ამ თანადაფინანსების თანხებიც არ აქვს და მე თუ ვარ მაგალითად და მაგ 3 ჰექტარი საქართველოში 3 ჰექტარი და მაგარი ფერმერი ხარ, ხო? 5 ჰექტარი. მაგრამ მოდი რაღაც ჩემი 3-5 ჰექტარით მივალ საბანკო ოფიცერთან და ვეტყვი ახლა მომეცი სესხი და რას მივიღებ. შეიძლება 3 და 5000 დოლარი მივიღო, მეტი ვერ მივიღო. და მე რა უნდა გავაკეთო? ეს არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ჩემი მეურნეობა გავხადო უფრო მეტად თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი და ამონაგებიც მივიღო ძალიან მალე, რაც თავარი, ანუ გადახდის უნარიანი გავხდე. სწორედ აი ამ შეძლო ხო, ანუ ამ შემთხვევაში ხო შეძლო ეს ყველაფერი. ამიტომ აი ეს ყველაფერი ძალიან ჯაჭვურად ერთმანეთს ებმის და შემდეგ უკვე ფერმერიც ამ შემთხვევაში უკან იწევს და ცდილობს სხვა სავაჭრო მიმართულებებში ჩაებას და იმიტომ არის ბოლო პერიოდში რომ ჩვენ არ გვაქვს როგორც თქვენ აღნიშნეთ, ხო, დახლებიდან ნელ-ნელა ქრება ქართული წარმოების, ადგილობრივი წარმოების პროდუქტები, თუმცა ჩვენ გვაქვს დარგები, სადაც თვითუზრუნველყოფის აწევა შეგვიძლია და კარგადაც შეგვიძლია თუ კი იქნება თანმიმდევრულობა, მაგალითად ეხა წელს კატასტროფული მდგომარეობა ხავში და თქვენ ნახავთ რომ მომავალი წლისთვის ყველა ხალხს მოიყვანს, ექნება ჭარბი მდგომარეობა, ნიუ-იორკში გვაქვს, ხა მე ამას წინათ ვიყავი აჭარაში, ახლა ზუსტად რამდენიმე დღის წინ და ხულოში კატასტროფული მდგომარეობა იყო შარშან, წელსაც ვარაუდობენ, იმიტომ რომ აი ჩასაბარებელი ფასი 2 ლარამდე მერყევდა და არც კი და იყო შემთხვევა, როდესაც ლარამდე ჩააბარეს ნიუ-იორკი და აბსოლუტურად არარენტაბელური იყო ფერმერებისთვის და ამიტომ ახლა ფიქრობენ რომ მომავალ წელს აღარ მოიყვანენ ნიუ-იორკს, მაგრამ თქვენ წარმოვიდგინეთ მასიურად რომ ყველა არ მოიყვანს. რა იქნება? ამისთვის რა სჭირდება ყველა ნორმალურ ქვეყანაში, მე რაც მინახავს და გავცნობილი ვარ ინფორმაცია სხვადასხვა ქვეყნებში.
ხდება უბრალოდ ძალიან მარტივად ეს მოცემულობა ხდება გარკვეულად დაგეგმარება. ეს დაგეგმარება სიტყვა ძალიან ცუდად ასოცირდება, როდესაც მიწევს ხოლმე სახელმწიფო წარმომადგენლებთან ოპონირება, რაღაც საბჭოთა პერიოდთან აიგებენ. არა, ყველგან ევროპაშიც, ამერიკაშიც ხდება 10 წლიანი დაგეგმარება ალბათ თუ იმ კულტურის, რომ არ გქონდეს დაბალანსებული იყოს მოთხოვნა მიწოდება და არ იყოს თქვა ესეთი გარკვეული პრობლემა მე სოციალურიც ანუ ფერმერებისთვის და შემოსავლების კუთხით. დასაქმების ნაწილს რაც შეეხება ერთი მინდა აღნიშნო, რომ დასაქმების მაჩვენებელი შეიცვლება სოფლის მეურნეობაში და ზოგადად იმიტომ რომ საქსტატი ახალ მეთოდოლოგიაზე გადავიდა და თუ არ ყიდი შენს პროდუქტს რომელსაც მოიყვან 50%-ზე მეც ის ადამიანები აღარ შეეხლებიან დასაქმებად ანუ უფრო დაბალ შედეგს მივიღებთ ალბათ სოფლის მეურნეობაში დასაქმებული ადამიანების მეორე ნაწილი თქვა არის რომ აი ჩაგეკითხებით უბრალოდ ანუ არ ყიდით ამ შემთხვევაში იქნება თუ არის ოფიციალური მიმწოდებელი და თქვენ წარმოიდგინეთ ძალიან არაადეკვატურ ციფრებს მივიღათ იმიტომ რომ რეგისტრირებული დღეს საქართველოში მიმწოდებლად ბაზრის მიმწოდებლად არის ძალიან მინიმალური თუმცა არასტაბილური დასს მივიღებთ ანუ იდეაში არასტაბილური მიმწოდებელი ბაზრის არის ზუსტად ის 40%. თქვენც ალბათ გსმენიათ და არ ვიცი ჩვენც მოგვისმენია რომ აი საბჭოთა კავშირის დროს ჩვენ ვამარაგებდით ბევრი ვაშლით ბოსტნეულ დასს შემდეგ და კიდევ შეგვიძლია რომ თქვა ანუ ვერ ვაწარმოებთ ახლა პრობლემები აი მცირე მიწიანობა კი არ არის პრობლემა. აუცილებლობა არის პრობლემა რაღაცა და ჩვენ მაშინ ვამარაგებდით ანუ ეს არის რომ თქვენ რაღაც რაოდენობაზე ვიფიქროთ აი ამ დიდი რაოდენობის თქვა ვაშლი მოვიყვანოთ ან რაღაც ბოსტნეული თუ არის სტრატეგია გასაკეთებელი ისე რომ მოვიყვანოთ ის პროდუქტი რომელზეც არის მაღალი მოთხოვნა მაგალითად ევროკავშირის ბაზარზე. კი ბატონო. ეს ხათაშორის ამასთან დაკავშირებით გეტყვით რომ ბოლო პერიოდში გაიზარდა კენკროვან კულტურებზე მოთხოვნა და ყავს ჩვენ ფერმერები ჩვენს ირგვლივ რომელიც ორიენტირებული არიან ევროპასთან მიებან და გაიტანონ საექსპორტოდ თუმცა შიდა ბაზრისთვისაც აუცილებლად მნიშვნელოვანია რომ მიებას გადამამუშავებელი საწარმოებით ის აზრი არ აქვს ამ შემთხვევაში იგივე ხეხილთან დაკავშირებით და ხილთან დაკავშირებით თუ გადამამუშავებელი საწარმოები არ მიება თქვენ უახლოეს წარსულს იგივე ატმის საკითხს რო გადახედოთ ატამთან დაკავშირებით რაც მოხდა ვერ ინახავს სახელმწიფო ასევე ჩვენ შემთხვევაში მოცულობაში ის გვაქვს რომ ფერმერები ვერ ქმნიან იმ ხარისხის იმ სტანდარტების საბოლოო პროდუქტს რომელიც მიმზიდველი იქნება თუნდაც ექსპორტიორებისთვის და შიდა ბაზარზე არის საჭირო მისი გადამამუშავება ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია და ცალსახად მნიშვნელოვანია რომ იყოს გადამამუშავებელი საწარმოები და ადგილზე იქნას თქვა გადამუშავებული პროდუქტი და რაც შეეხება თქვენ ნიშურიას თქვა არის აუცილებელი არის კიდევ მოხდეს კულტურათა ჩანაცვლება ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ მუდმივად მაგალითად ავიღოთ ხო თქვა აჭარა მიბმულია ციტრუსს მუდმივად იყო მიბმული ციტრუსს შემდეგ იყო ჩაიკეტა რუსეთის ბაზარი დარჩა აჭარა ეს ხელმოცარული შემდეგ ვეძებეთ სხვა ბაზრები იყო სუბსიდირებები ეხლა ისევ რუსეთის ბაზარზე ეხლა ახალი დაავადება გაჩნდა არ ვიცი მიხარ თუ არა საქმის კურსში ბევრად ალბათ არ ჩამოვარდება საბოლოო ჯამში ფაროსანას არის შავი ბუზი აჭარაში ციტრუსში რომელშიც ელოდებიან რომ შეიძლება 70%-იანი ზარალიც იყოს ციტრუსთან დაკავშირებით ეს არის მავნებელი რომელიც აშავებს საბოლოო ჯამში პროდუქტს ციტრუსს და არა მომგებიან გემურთვისებებს იმდენად არ უცვლის მაგრამ ბაზარზე საბაზრო სახე იმას დაკარგული აქვს ფაქტობრივად ზარალია ფერმერისთვის ანუ ამ შემთხვევაში რა მინდა ვთქვა თუ კი იქნება კულტურათა ჩანაცვლება და ჩვენ მქონია ესეთი მაგალითი აჭარაში მაგალითად სუფრის ყურძენი რატო უნდა შემოვქონდეს სუფრის ყურძენი სომხეთიდან მაგალითად როდესაც საქართველოში ამის ყველა პოტენციალი გვაქვს მაგრამ პრობლემა იცით რა არის რომ ამაზე არავინ თქვა არ ხდება ინფორმაციულად მიწოდება რამდენად მომგებიანი შეიძლება იყოს 1 ჰექტარზე გაშენებული ციტრუსთან შედარებით იგივე სუფრის ყურძენი ბევრად ეფექტიანი და კარგი არის რომ ამ მიმართულებით არის რამდენიმე თქვა კერძო სექტორის წარმომადგენლობა დაიწყეს სადემონსტრაციო ნაკვეთების მოწყობა ამ ხრივ კულტურათა ჩანაცვლების ხრივ იგივე სადაც მიბმულია კახეთი მიბმულია მხოლოდ ვენახს ხო შეიძლება იქ სხვა კულტურებიც წამოვიდეს და ამ შემთხვევაში იყოს ისეთი კულტურები რომლებიც არ საჭიროებს სუბსიდიას და იქნება რენტაბელური. მაგრამ სადაც გვაქვს ამის აი მაგალითად მე ავიღებ მეფრინველობას, ხო? ისიც სოფლის მეურნეობის ძალიან მნიშვნელოვანი დარგია მეფრინველობა, სადაც 30%-ს ვერ გაცდა ქვეყანა თვითუზრუნველყოფაში. ამ დროს სრული ჯაჭვი გვაქვს ქვეყანაში, რომ ვაწარმოოთ მთლიანი ციკლი ამ მიმართულებით. საწარმოო ციკლი მთლიანად შესრულდეს და არ ვიყოთ ჩამოკიდებული სხვადასხვა ტიპის იმპორტირებულ აქამდე იყო ბრაზილია, ხა ჩინეთიც დაემატა მასიურად ჩინეთიდან შემოდის გაყინული ქათმის ხორცი და
გავზარდოთ თვითუზრუნველყოფა ადგილზე, იმიტომ რომ ფერმერს აქ უკვე სხვათა შორის ამ ხრივ გასცილებით უკეთ დგას ვიდრე სხვა დარგში, არის ინფორმაციულად შეიარაღებული, ტექნოლოგიებშიც ქვეყანა არის მომზადებული ამ ხრივ და რაც თავარია მოკლე ციკლი აქვს, 40 დღიანი მაქსიმუმ ციკლი აქვს, იგივე ბროილერის ხორცის წარმოებას და ძალიან მალე ასრულებს და შედეგს მალე ხედავს. ეს ის დარგია, მე თუ მკითხავ, თუ კი სახელმწიფო პოლიტიკის დონეზე ამაზე იქნება გაცხადებულად, რომ ჩვენ გვინდა რომ მეფრინველეობაში 60 და 70 მილიონი დოლარი ყოველწლიურად არ გადიოდეს დოლარების სახით, რომელიღაც ქვეყანაში და შიდუქნით ვაბრუნებდეთ და ამაზე იქნება გაცხადებული პოლიტიკა, ამ შემთხვევაში სრულად შეიძლებოდა ამის უზრუნველყოფა, მაგრამ ნახეთ რა ხდება ფერმერები, მარტო ჩვენ ბაზარში 13000 ფერმერი მყავს მეფრინველეობაში რეგისტრირებული. ხო, კატასტროფული ციფრია, ხო? მაგრამ თვითუზრუნველყოფა 30%-ს ვერ გაცდა. ეს იმიტომ, რომ აქ არის მთელი რიგი პრობლემები. პირველ რიგში მეფრინველეობაში გვაქვს საკვები პროდუქტების, კვების ბაზასთან დაკავშირებული საკითხები, რომელიც პირდაპირ ებმის ადგილობრივი წარმოების მარცვლეულის საგადასახადო სისტემას და იმპორტირებულს, ამიტომ მე თუ ვარ ფერმერი, რომელიც ვარ, თქვა 100,000 წელს გადამხდელია მეფრინველობა, ეს არის კიდევ ერთ-ერთი სერიოზული პრობლემა და თქვენ ეთერშიც გაჟღერებულა და არაერთხელ ყოფილა საუბარი, ეს არის ძალიან ჩაკეტილი წრე, რატომ მაინც და მაინც უარი ეთქვა ამ ინიციატივას. ეთქვა და ეს არის ძალიან, იცით როგორ ჩაკეტილი წრეა, გვინდა მეფრინველობა გახდეს რენტაბელური და ეს მილიონები არ გადიოდეს, მაშინ სახელმწიფომ გამოაცხადოს პოლიტიკის დონეზე და არ გჭირდება ამ დარგს სუბსიდია. მოდი განათავისუფლეთ, თუნდაც რაღაც პერიოდი დღეს გაქვს, ყველაფერი გათავისუფლებული გაქვს და უკვე ის თავისუფლად დაიწყებს ამაზე მუშაობას, არ ჩამოეკიდება პირდაპირ იმპორტირებულ ხორბალს, იმიტომ რომ დღეს ითვლის და აწყობს, რა თქმა უნდა. და ამიტომ ადგილობრივი ხორბალი უფრო მეტად მოთხოვნადი გახდება, მოთხოვნადი რო გახდება, გაიზრდება წარმოება და მგონი ახლა 17-18% გვაქვს, მეტი არც გვაქვს, არასდროს 15-17-18% გვაქვს ადგილობრივი ხორბალი, ხო? იმიტომ რომ რეალიზებაც უჭირთ. იმიტომ რომ მე რო ვარ მეწარმე, რატო ვიყიდო ეგ და დავიბეგრო ადგილობრივი გათავისუფლებულია ხორბალი და იმპორტირებულს ვარჩევ და ეხლა მასიურად წაგულეკა რუსულმა ხორბალმა და დღეს სახელმწიფო მივიდა უკვე იმ დასკვეთ კიდე სხვა პრობლემები დგას ხორბალთან დაკავშირებით კიდე. საზახეთთან დაკავშირებით ამაზე ვლაპარაკებ და ასე შემდეგ. ხო, ეს ძალიან კარგია თუ კი დივერსიფიცირება მოხდება, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ბოლო პერიოდში ჩვენ პირდაპირ მივებით რუსეთის ბაზარს, ამან ხელი შეუწყო იმას, რომ სამანქანო გზით ხდება გადაადგილება და ამათ ერთები წაარქვა კინოსთან გადაწყვეტილება ჯერ აქვს მიღებული ამას დაკავშირებით, ანუ ეს ძალიან შორს წაგვიყვანს, ძალიან შორს წაგვიყვანს, მაგრამ უბრალოდ რაზე მეტყოლებს, იცით რომ ვართ არაკოორდინირებული, ანუ ერთი უწყება მეორე უწყებასთან არაკოორდინირებულად მუშაობს. თუ კი ჩვენ ვამბობთ რომ გვინდა კონკრეტული დარგების ხელშეწყობა, აუცილებელია კოორდინირებული მუშაობა, იმიტომ რომ იგივე ეკონომიკის სამინისტრო გადაჯეჭვული არის სოფლის მეურნეობასთან გარკვეულ საკითხებში, სოფლის მეურნეობა ფინანსთა სამინისტროსთან. ეს უნდა იყოს ერთგვარი საკოორდინაციო მუშაობა აუცილებელია, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ძალიან გაჭირდება შედეგის დანახვა. და ესეთი მაგალითები, რავი, ძალიან ბევრი შემიძლია მოგყვანთ, დროიდან გამომდინარე, ახლა თავში შევიკავებ, თუმცა ძალიან ბევრია ისეთი, რომელიც პირდაპირ ურტყავს დარგის განვითარებას, თუ კი არ იქნება კოორდინირებული მუშაობა, იგივე საკანონმდებლო ბაზიდან დაწყებული, საბოლოო აღსრულებამდე დამთავრებული. ცალსახად და ღიად შემიძლია დაგეთანხმოთ იმაში, რომ კოორდინირებულ მუშაობასთან ერთად მათ შორის ერთიანი სტრატეგია ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმისათვის რომ ვიცოდეთ შედეგი რა გვინდა მივიღოთ და ამ შედეგისათვის როგორ უნდა იყოს პუნქტობრივად სასურველი მიზნები გაწერილი, ამა თუ იმ მიმართულებით ეს იქნება სოფლის მეურნეობის, მეფრინველეობის დარგი თუ თქვა სხვა კულტურებთან დაკავშირებული თემატიკა. მადლობა იმისთვის რომ ვიყავით ჩვენთან ერთად, მადლობა ძალიან საინტერესო საუბრისათვის და დარწმუნებული რომ ამ თემის მრავალფეროვნება კიდევ მოგცემს არაერთხელ შესაძლებლობას რომ თითოეულ ცალ-ცალკე ჩაუღრმავდეთ. ძალიან კარგი იქნება თუ კი მიწის ერთ თემაზე კიდევ უფრო აქტიურად იმუშავებთ, იმიტომ რომ ფაქტობრივად თუ კი ჩვენ არ დავითვალეთ მიწა და არ გვეცოდით მიწის ერთიანი კადასტრი, ერთიანი რეფორმა არა ქვეყანაზე რაზე უნდა ვილაპარაკოთ. ბანკთან დაკავშირებით საუბრობდით, ეს სისტემა არის, რომელიც კიდევ ერთ ჯაჭვს ქმნის, მათ შორის ფერმერებისათვის თანხების ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით. ხუთაშორის ახლა განიხილება პარლამენტში პირველი მოსმენით უკვე დამტკიცებული არის და უცხოელებზე გასხვესების სხვა კრიტერიუმი მიწისა. ამასთან დაკავშირებით ფაქტობრივად მოგვიწევს რომ არაერთხელ ვისაუბროთ. მადლობა იმისათვის რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. რუსუდან გიგაშვილს, მომავლის ფერმერის დააფუძნებელს მასპინძლობთ საქმიანი დილის ეთერში. გველოდებიან სტუმრები კიდევ სტუდიაში, ცოტა ხანში, რამდენიმე წუთში უკვე რეკლამის შემდეგ უმასპინძლებთ შემდეგ თემაზე სტუმრებს.
22 ივნისს თბილისის სთორითელინგის რეგიონში პირველი საერთაშორისო ფესტივალის მასპინძელია, რომელსაც საფუძველი იმპაქტ ჰაბ თბილისმა და კოთესტორიმ ჩაუყარეს. ზეგ თბილისის სთორითელინგ ფესტივალი სხვადასხვა ინდუსტრიის წამყვან პროფესიონალებს გაერთიანებს, რომლებიც მონაწილეებს ამბის გადმოცემის თავიანთ უნიკალურ ხერხს გაუზიარებენ. სტუმრების ჩამონათვალი იმდენში დამბეჭდავია, რომ დარწმუნებული ვარ, ბევრისთვის განსაკუთრებით გამორჩეული მხოლოდ ეს ჩამონათვალი იქნება, თუმცა დარწმუნებული ვარ, შინაარსი არანაკლებ მნიშვნელოვანია, რომელზეც ახლა ჩვენი სტუმრები მოგვიყვებიან. ქეთი ებანოვიძე, იმპაქტ ჰაბ თბილისის თანადამფუძნებელი და ელენე ჟვანია, იმპაქტ ჰაბ თბილისის კიდევ ერთი თანადამფუძნებელი შემოგვიერთდნენ საქმიანი დილის სტუდიაში. იმპაქტ ჰაბის პროექტებთან დაკავშირებით ბევრი გვისაუბრია და მე მგონი ერთი დიდი ჩამონათვალის გაკეთება უკვე შესაძლებელი არის, რომელსაც ზეპირად მე ვერ გავუცლები ვერაფრით, თქვენ დარწმუნებული ვარ, არ გამოგრჩევათ, მაგრამ ახალ პროექტზე მინდა მოვყვეთ. ეს არის რეგიონში პირველი პროექტი ამ მიმართულებით და საქართველოს ერთგვარად კიდევ ერთ ცენტრს წარმოქმნის ამ ნაწილში. რას გულისხმობს სთორითელინგ ფესტივალი, რა იდეას უკავშირდება და ამ შემთხვევაში ანალოგებზეც მოყვეთ, რასთან გვაქვს საქმე? ამბის თხრობის ფესტივალი, იგივე სთორითელინგ ფესტივალი, როგორც თქვენ თქვით, არის პირველი ფესტივალი რეგიონში. და იდეა არის ის, რომ იმას გავუსვათ ხაზი, რომ ნებისმიერ სფეროში მნიშვნელოვანია ამბის სწორად გადმოცემა. შესაბამისად, ინდუსტრიებიც შევარჩიეთ, რაც შეიძლება მეტი, რომ ამას კიდევ უფრო ხაზი გაესვას, გვყავს ფოტოგრაფია, ლიტერატურა, მედია, პარფიუმერია, ანუ რაც შეიძლება ფართო მასშტაბით გავწვით ამ ინდუსტრიებს, განათლებაც გვაქვს, რომ ყველა ადამიანს და განსხვავებით სხვა ფესტივალებისა, ზუსტად ეს არის ჩვენი ნიშა, რომ ჩვენი ფესტივალი არის ყველასთვის. და გვინდა რომ ყველა ახალგაზრდას თუ უკვე შემდგარ პროფესიონალს რაღაც ინსპირაცია მივცეთ, რომ საკუთარი თავის პოზიციონირება მოახდინოს ამბის სწორად გადმოცემით ზუსტად. სამდღიანი ფესტივალია, ვინ იქნება, ანა მახსენა რომ სტუმრების ჩამონათვალი არის საკმაოდ ვრცელი და ჩვენ არ მოვყვებით. ხო, წარმომადგენლობითი, გამომდინარე იქიდან რომ ბევრი თქვათ ინდუსტრია, ბევრი ინტერესს მოიცავს, ბევრი სხვადასხვა ადამიანის, ვინ არიან ის სტუმრები, ვინც სამი დღის განმავლობაში უმასპინძლებენ ასე თქვათ იქნის ადამიანებს. კი ბატონო, ჩამოგეთქვით, მართლაც ძალიან შთამბეჭდავი ის არის ჩამონათვალი და დიდი ხანია ჩვენ ამ სპიკერებთან უკვე მუშაობთ და ყველა სხვათა შორის ძალიან დიდი სიამოვნებით დაგვთანხმდა თბილისში ფესტივალში მონაწილეობაზე. სპიკერებს შორის გვყავს მაგალითად საგანმანათლებლო პლატფორმა მასტერკლასი, ალბათ გინახავთ ეს პატარ-პატარა ვიდეოები ხშირ-ხშირად Facebook-ზე რო ჩანს ხოლმე, მისი დამფუძნებელი გვყავს ვოგის 73 შეკითხვის ავტორი და მოდერატორი. გვყავს ძალიან ცნობილი სუნამოს მოლეკულას შემქმნელი პარფიუმერი გეზეშევი. გვყავს სუკეტუ მეჰტა არის მწერალი და ძალიან ესეთი ცნობილი სცენარისტი, მათ შორის ერთ-ერთი ძალიან ცნობილი ფილმის New York I Love You სცენარისტი არის. გვყავს BBC-ის, CNN-ის, Guardian-ის, New York Times-ის, ეკონომისტის ჟურნალისტები. გვყავს Warner Brothers-ის ვიცე-პრეზიდენტი მაგალითისთვის. საერთო ჯამში ყავს 29 უცხოელი სპიკერი და მაქსიმალურად შევეცადეთ, რომ ეს სფეროები ყოფილიყო მრავალფეროვანი. თვითონ ეს სპიკერები ამ სამი დღის განმავლობაში ისაუბრებენ როგორც ამბის გადმოცემის ისეთ ტრადიციულ მეთოდებზე, ვისაუბრებთ ასევე ინოვაციებზე. ყავს მაგალითად Instagram-ის ასე ვთქვათ ინფლუენსერი, ეს უცხო სიტყვები კი არ მიყვარს ხოლმე, მაგრამ ძალიან ბევრი ფოლოვერი ყავს ამ ადამიანს და ის მოგვიყვება მაგალითად როგორ უნდა შექმნა ამბავი სოციალური ქსელით, ინსტაგრამით ამ შემთხვევაში. მოკლედ შევეცადეთ, რომ რაღაც მაქსიმალურად მოგვეცვა ეს. როცა სამდღიან ტრენინგების გვაქვს ხოლმე საუბარი, ადამიანებს უჩნდებათ განცდა, რომ სამ დღეში როგორ, ანუ შეიძლება ეს იყოს კარგი მოტივატორი, შეიძლება ეს იყოს კარგი სტარტისთვის, რაღაცა ამბის დანახების შესაძლებლობა, მაგრამ მაინტერესებს აი ამ სპიკერების მხრიდან რას უნდა ელოდოს დამსწრე, ეს იქნება ერთგვარი გაიდლაინის, თქვათ, წარდგენა, როგორ შეიძლება ამბის მოყოლისას გადაანაწილო თავარი ისტორია, ფაბულა როგორ აწყო, სად იხუმრო, სად გააკეთო აქცენტი და ასე შემდეგ, თუ ეს იქნება პირად გამოცდილებაზე დაფუძნებული, მათ შორის ისტორიები, რომლებსაც სპიკერები გაუზიარებენ დამსწრეებს. როგორ ეწყობა ზოგადად ამ ფესტივალის სტრუქტურა, რითი უნდა წამოვიდნენ უკან თქვენთან მოსული სტუმრები? ყველა სპიკერი საუბრობს პირადი საკუთარი გამოცდილებით. ანუ ეს ადამიანები შერჩეული არიან სწორედ იმ პრინციპით, რომ მათ აქვთ ძალიან კარგი გამოცდილება ამბის გადმოცემაში.
და სხვადასხვა სფეროში რა თვითონ აქვთ გაკეთებული, იმას გაგვიზიარებენ. შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ერთგვარი რაღაცა საინსპირაციო ღონისძიებაც, თუმცა ამ ინსპირაციის ესეთი პანელ დისკუსიების და გარდა ჩვენ გვექნება კიდე სპეციალური ვორქშოპები ჟურნალისტებისთვისაც, რომელიც უფრო მეტად იქნება ორიენტირებული და მასტერკლასის და ესეთი ვორქშოპის სახე ექნება, სადაც უფრო მეტად აქტიურად იქნება ჩართული აუდიტორია. თუმცა ამ სესიებზეც ცხადია, აუდიტორიას ექნება შესაძლებლობა, რომ ჩაერთოს ამ დისკუსიებში და პანელებში. გარდა ამ 29 სპიკერისა, ვინ არის, ანუ ქართველი სპიკერები იქნებიან თუ არა, თუ მხოლოდ ეს ფესტივალი შემოიფერგლება ამ 29 სტუმრს? რა თქმა უნდა, ქართველებიც გვყავს, ოღონდ გადავწყვიტეთ, რომ გახსნითი ღონისძიება დაგვეთმო თავიდან ბოლომდე ქართველი სპიკერებისთვის, რომ ამ სტუმრებს დავხვდეთ ღირსეულად და ვაჩვენოთ თუ სად ჩამოდიან და რას წარმოვადგენთ ჩვენ. გარდა ამისა, გახსნით ღონისძიებაზე სხვადასხვა სფეროები გვექნება წარმოდგენილი, რომ ზოგადი წარმოდგენა შევქმნათ ქვეყნის შესახებ და ისე არ იქნება ამბის თხრობაზე ორიენტირებული, არამედ რაღაც უფრო პრეზენტაციები იქნება ჩვენი ქვეყნის. ხოლო მეორე დღეს გვაქვს, ეს არის ჩემი პროგრამის საყვარელი ნაწილი, გვაქვს 3 პარალელური, დავარქვით ესე სუფრა, სადაც მონაწილეებს და ასევე უცხოელ სპიკერებს ვაცნობთ ქართულ ტრადიციულ სთორითელინგს, სსიპ-ების თხრობას, თავის თამადობით, სიმღერით და ასე შემდეგ. მესამე დღე იქნება მე. მესამე დღე გაგვიჭირდა. როგორ მოვხდეთ სუფრაზე, როგორ მოვხდეთ ფესტივალზე, ეს ცალკე საინტერესო თემაა, იმიტომ რომ პრაქტიკა მაჩვენა ხშირ შემთხვევაში ადგილების შევსება თქვენს ფესტივალებზე, იმდაც სწრაფად ხდება, რომ მეც დაგვიანებულ რეაქციებზე გული ბევრს წყდება, მაგრამ არც ისე შორი არის მიუხედავად იმისა, რომ ჯერ თვეზე მეტი დარჩენილი არის. ეს ღონისძიება როგორ ხდება რეგისტრაცია, ვისთვის არის ხელმისაწვდომი და არის თუ არა ერთგვარი ლისტინგისათვის რამე კრიტერიუმები დასაკმაყოფილებელი თუ ეს დასწრება თავისუფალი და ყველა მსურველის დაკმაყოფილებელი? დასწრება აბსოლუტურად თავისუფალი, არანაირი შეზღუდვა კრიტერიუმი არ არსებობს. ნებისმიერ ადამიანს, ვისაც აინტერესებს, როგორ შეიძლება გადმოსცეს საკუთარი თუ საკუთარი ბიზნესის ამბავი, ყველა შეუძლია დასწრება. ბილეთები იყიდება უკვე, მაგრამ მართალი ხართ, ანუ ძალიან მცირე რაოდენობა, წელს რადგან პირველი ფესტივალი იყო, მაინც შევეცადეთ რომ უფრო ესეთი მოკლე არა, უფრო მოგრძალებულად ანუ ადამიანების რაოდენობა ცოტათი შეზღუდული გვაქვს. სულ 250 ბილეთი გაიყიდება და უკვე დაწყებულია გაყიდვა და ამიტომ ვისაც მართლა აინტერესებს, უნდა იჩქაროს ჩვენ არა, მთლიანი რაღაცა ესეთი საფესტივალო პაკეტი იყიდება. ჩვენი ვებგვერდი არის tbilisi-storytelling.com და აქ ყველა ინფორმაცია არის მოთავსებული და ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეუძლია ნახვა. იმედი მაქვს, რომ გააჩენს შესაძლებლობას, რომ მათ შორის იქიდან გამომდინარეც, რომ რეგიონში არის პირველი მსგავსი ფესტივალი, მივიღოთ სტუმრები მეზობელი ქვეყნებიდან სულ მცირე და ამ ნაწილში მომავალში პრაქტიკა კიდევ უფრო გაჩვენებს, რომ მეტი ადამიანის გამასპინძლება შეგვიძლია. აქ კიდევ რა შეგვიძლია დავამატოთ ამ ფესტივალთან დაკავშირებით, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, მომავალშიც არაერთხელ ვისაუბრებთ და მithmetes ასეთი სტუმრების მასპინძლობის შემდეგ მოსაყოლის გვექში შეგვიძლია დავამატოთ სახელი, კი. ზეგ ქვია ფესტივალს. და რატომ ზეგ? ძალიან გვინდოდა რომ ამ საერთაშორისო ფესტივალის სახელში რაღაცა ქართულიც ყოფილიყო და ბევრი ვიფიქრეთ და მივხვდით რომ ზეგ არის იდეალური მაგალითი ამბის თხრობის, როგორ შეგიძლია რომ მოკლედ თქვა დიდი სიტყვა და ეს არის უნიკალური ქართული სიტყვა და უცხოელებისთვისაც ადვილად დასაბახსოვრებელი და გამოსათქმელი. კიდევ ვიტყოდი რომ პირველი არის ეს, მაგრამ ყოველწლიურად იქნება ჩვენი ფესტივალი და სულ უფრო და უფრო გავზდით მასშტაბს უკვე სტუმრები მომავალი წლისთვისაც გვყავს და დადასტურებული, იმიტომ რომ წელს ვეღარ მოვასწარეთ ხოლმე ამდენი სტუმარი უნდა დაგვედგეთ. დარწმუნებული რომ არანაკლებ საინტერესო იქნება მომავალი წლის, თუმცა იქამდე ჯერ წლევანდელი წელი არის და 22 ივნის თბილისში ძალიან საინტერესო ამბები ელოდება ყველა დაინტერესებულ ადამიანს სთორითელინგის ფესტივალზე, იმპოქტ თბილისი გელოდებათ და დარწმუნებული ვარ რომ თქვენთვისაც საინტერესო სპიკერებს იპოვეთ ამ მრავალფეროვანი თემების ჩამონათვალში და მადლობა ამისათვის ორგანიზატორებს, რომ საქმიანი დილის მაყურებლებს გაუზიარეს ყველა ეს საინტერესო დეტალი ამ სამდღიან ფესტივალთან დაკავშირებით. კეთი ებანოიძეს და ელენე ჟუანიას იმპოქტ თბილისის თანადამფუძნებლებს მასპინძლობთ საქმიანი დილის ეთერში. ჩვენ კიდევ ერთი თემა გვაქვს სარეკლამო პაუზამდე, ვის დარჩება ფილარმონიის დიდი საკონცერტო დარბაზი, ეს ჯერ კვლავ გაურკვეველი რჩება. სახელმწიფო ქონების ეროვნულ სააგენტოში ამბობენ, რომ ამ დროისთვის შესაბამისი პროცედურები მიმდინარეობს. უფრო კონკრეტულად, რა პროცედურებზეა საუბარი? სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილესთან თინათინ ჩაჩანიძესთან დაისვა კითხვები. თელერ გელანტია იყო ჟურნალისტი და მოდით მოვისმინოთ პასუხები, რას ამბობს სახელმწიფო სტრუქტურა.
ფილარმონიის გახმაურებულ თემასთან დაკავშირებითაც რა ხდება ამ კუთხით თუ დაასრულა ქონების სააგენტომ თუ ეკონომიკის სამინისტრომ წერილის განხილვა რომელიც ფილარმონიის მმართველი კომპანიისგან მიიღეთ გულისხმობ International Events რომელსაც 3 მილიონიანი დავალიანება აქვს ბიუჯეტის წინაშე რაც შეეხება ფილარმონიის შემთხვევას, ფილარმონიასთან დაკავშირებით ფილარმონიის მართვის უფლება არის მოპოვებული სახელმწიფო საწარმოზე. და შესაბამისად სახელმწიფოსთვის უკან დაბრუნების შემთხვევაში იქნება ბევრი საკითხი, რაც მანამ ვიდრე ურთიერთობა შეწყდება, მანამდე არის გასარკვევი. ანუ შემდგომ უკვე აქაც კითხვები აღარ უნდა დაგვრჩეთ. ჩვენ ჯერჯერობით ამ პროცესში ვართ, სწავლობთ საწარმოს აქტივებს, მის ფინანსურ მდგომარეობას და ასე შემდეგ და ამის შესაბამისად უკვე იქნება საბოლოოდ სახელმწიფო მიერ გადაწყვეტილება მიღებული და ამაზე მიიღებთ თქვენ ჩვენ გაფასებას. კონკრეტულად რა სწავლობთ შეგიძლიათ დაგვიკონკრეტოთ? სამართლად გადაცემულ საწარმოს აქვს თავისი სპეციფიკა. ანუ რა მდგომარეობითაც ჩვენ ის გადავეცით ოდესღაც ის ბუნებრივია ეხლა ამ სახით არ იარსებებს. როდესაც სახელმწიფო ქონებას დაიბრუნებს, უნდა ცხადი სურათი ჰქონდეს რა ტიპის ვალდებულებებზე და რა ტიპის აქტივებზე არის საუბარი. სწორედ აი ამ პროცესში ვართ, ეს არის ერთგვარი აუდირებული პროცესი, სწორედ აი ამ პროცესში ვართ ახლა. და დავალიანება რომ აქვს უკვე წლებია კომპანიას დავალიანებაზე ეს გავლენას არ ახდენს. დავალიანებაზე მოთხოვნა სახელმწიფოს უნარჩუნდება, ბუნებრივია და შესაბამისად ეს ერთმანეთისგან დამოუკიდებელი რამ არის. ქონების სააგენტოს პირველი წერილი International Events-ისთვის მიწერილი, მაშინ რას ნიშნავდა? ეს იყო გაფრთხილება რომ წყვეტდით ხელშეკრულებას თუ ეს იყო გაფრთხილება, კი ბატონო. მხოლოდ გაფრთხილება, ხო? დაახლოებით როდის დასრულდება ის პროცესი, რაზეც ისაუბრეთ? ზუსტით არღის დასახელება, რა თქმა უნდა, არ იქნება სწორი ჩემი მხრიდან, მაგრამ ჩვენ ძალიან მალე ველოდებით ამ პროცესის დასრულებას. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ელექტროენერგიის მოხმარება ბოლო წლებში საშუალოდ 5%-ით გაიზარდა. 2018 წელს კი ზრდა 2017-თან შედარებით თითქმის 8%-ით შეადგინა. გასული წლის განმავლობაში ექსპლუატაციაში 7 გენერაციის ობიექტი შევიდა, რომელთა ჯამურის სიმძლავრე 65 მეგავატი და ზოგად გენერაციაში მაქსიმალური ზრდა კი 2%-მდე იყო. საშუალოდ 5%-იც რომ ავიღოთ და არა გასული წლის 8%-იანი მაჩვენებელი, დეფიციტი წლიდან წლამდე კიდევ უფრო შესამჩნევი გახდება და მისი შევსება კიდევ უფრო პრობლემური იქნება. სად არის პრობლემის გადაწყვეტა?
რა რეალობის წინაშე ვდგავართ და როგორ შეიძლება რომ ამ პრობლემებს უპასუხოთ. გიორგი აბრამიშვილთან, განახლებადი ენერგიების განვითარების ასოციაციის დირექტორთან ვაგრძელებთ საქმიანი დილის ეთერში საუბარს. მოგესალმებით ბატონო გიორგი, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ბოლო პერიოდში თემა გააქტიურდა ერთი კონკრეტული მიზნით, მაგრამ ბევრად ადრე, მათ შორის ბიზნეს მედია საქართველოსთვის ამ თემას მიყვებით, თუნდაც იგივე იმ პრეზენტაციებიდან და კონფერენციებიდან, რომელიც გალტის მიერ იყო ორგანიზებული და სადაც ორი განსხვავებული რეალობა ვიხილეთ მათ შორის. ერთის მხრივ იყო პრობლემა, როდესაც თქვენი წარმომადგენლების და თქვენ საუბრობდით პრობლემატურ თემაზე, რაც შეეხებოდა პროექტების განხორციელების ტემპებს. მეორე კონფერენციაზე, რომელიც ბოლოს იგივე გალტის მიერ და საქართველოს ბანკის მიერ იყო ორგანიზებული, ითქვა, რომ პროექტები დაიძრა. რეალურად რა დაიძრა, როცა ვსაუბრობთ იმაზე, რომ გენერაციამ გასულ წელს არც ისე დიდი ეფექტი მოგცა მიუხედავად განხორციელებული პროექტებისა. სად ვართ დღეს, რა ხდება რეალურად, როგორ პასუხობთ გამოწვევას, აი ამ თემით მინდა რომ დავიწყოთ საუბარი. მოგესალმებით. დიახ, იცით რა შეა საქმე, ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ პირველ რიგში ხანგრძლივობა პროექტების განხორციელების. ანუ ის, რაც ჩვენ ეხლა თქვათ წელს ან შაშან გენერაციაში შევიდა, იმათი, ასე ვთქვათ, იმაზე მუშაობა დაწყებული იყო 5-6 წლის წინ. ჩვენ ეხლა ერთი სხვით ჩვენ რაზეც საუბრობდით, იყო რომ საკანონმდებლო ბაზის არარსებობაზე ფაქტიურად, უბრალოდ ხელშეწყობის ინსტრუმენტის არარსებობას განახლებადი ენერგიებისთვის. მოგეხსენებათ, ადრე არსებობდა ეგეთი ინსტრუმენტი პირდაპირ ხელშეკრულებები, რომელიც უკვე წელიწად ნახევარია გაუქმებულია სახელმწიფოს მიერ, ასე ვთქვათ, სსip-ების გარანტირებული სისხლის ხელშეკრულება, კი ბატონო. და ჩვენთვის პრობლემა არის ის ჩავარდნა ეხლა რაც გვაქვს ეს წელიწად ნახევარი, რომელიც ალბათ საბოლოო ჯამში 2 წელი მაინც იქნება, თავს ამოყობს რაღაც დაახლოებით 4 წელიწადში. ანუ ეს პაუზა ჩვენ მე უფრო შეგვეთყობა. ჩვენ ეხლა რაც შედის, ვთქვათ, გენერაციაში, იმათი, ასე ვთქვათ, შედეგი ამისი არის ის, რომ მანამდე არსებობდა ეს ინსტრუმენტი და პრინციპი საკმაოდ ეფექტურად მუშაობდა. თუმცა მნიშვნელოვანი არის ის ალბათ, რომ რაიმე სხვა ფორმით ხდებოდეს პროექტების დაჩქარება, პროექტების ინვესტორების შემთხვევაში იმ პრობლემების გაწყობა, რომელსაც ისინი ასახელებენ. სწორედ აქედან გამომდინარე დავსვი კითხვაც, რომ დღეს რა ხდება რეალურად, რამდენად არის სახელმწიფოს მხრიდანაც გვესმის, რომ არსებობს რიგ შემთხვევებში შესაძლებლობები, გარდაუვალი აუცილებლობა, რომ კონდეს მეტი ჰესი, კონდეს მეტი განახლებადი ენერგიის შესაძლებლობა, ეს ეხება იგივე მზის პანელებს, ქარის ელექტროდროებს და ამ შემდეგ, მაგრამ ჰესებთან დაკავშირებით განსაკუთრებული თემატიკა არის, რა გვიშლის ხელს, რომ ის პრობლემა, რომელიც იდენტიფიცირებულია და ვიცით, რომ 5-6 წელიწადში კიდევ უფრო გაზრდილი იქნება, დღეს გავაკეთოთ რაღაც მაინც იმისათვის, რომ გადავჭრათ. დიახ, პრობლემა გამოწვევა ნამდვილად არის, საკმაოდ რთული გამოწვევაა. ჩვენ მოგეხსენებათ, რომ ყველა პროგნოზების მიხედვით ახლა დაახლოებით 10 წლის განმავლობაში გაგვიორმაგდება მოხმარება და ამისათვის პრინციპში ძალიან აქტიურად მუშაობთ იმისათვის, რომ ამ გამოწვევებს უპასუხოთ. ერთი ვისაუბრეთ თქვა საკანონმდებლო ბაზაზე და ხელშეწყობის ინსტრუმენტებს. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი არის და ამას ვცდილობთ, რომ ეს თქვა ყველა პლატფორმაზე ვისაუბროთ, ის რომ ჩვენი განახლებადი რესურსები გამოვიყენოთ. და ამ განახლებადებიდან ჩვენ ეს თქვა ყველაზე ჭარბი პირველი რესურსი არის ჰიდრო, დიახ. ის საუბრები, რომელიც არის ბოლო პერიოდში განსაკუთრებით გააქტიურებულია, რომ თქვა ჰიდრო შეიძლება რაღაცას ვნებდეს. რა თქმა უნდა, გარკვეულ ზეგავლენა გარემოზე აქვს, ყველა ინფრასტრუქტურულ პრობლემას აქვს, მაგრამ მე შემიძლია ბევრი მაგალითი მოგიყვანოთ, თუ როგორ უნდა პასუხისგებლობით და კარგად და სწორად უნდა გაკეთდეს ჰიდროენერგეტიკული პროექტი. მაგალითად, ერთ-ერთ ჩვენ პროექტში 3 გარემოს დაცვითი კომპანია ყავს ნახირავები, ამას მინდა ჭეშმარიტი გარემოს დამცველები, რომელიც ნამდვილად საქმეს აკეთებენ და ამაში იხარჯებიან. ერთი, თქვა, სამშენებლო კომპანიას თხოვეთ, რომ აეყვანა, რომელიც ძირითად საქმიანობას აკეთებს. მეორე ძირითადად საქმიანობას აკეთებს, არ ვიცი, იქ დაწყებული რომ ესე ვქო, ზეთი არ დაისხას რაღაც სამშენებლო ტექნიკიდან და დამთავრებული რომ ხისრის პერიოდში, თქვა, ის ფაუნა, რომელიც იმ კორიდორში არსებობს, იმის რელოკაცია გავაკეთოთ. მეორე ჩვენ თვითონ ყავს ანუ დეველოპერებს ერთი კომპანია აყვანილი, რომელიც ამათ უწევს ზედამხედველობას და თქვა, გეგმებს წერს გარემოს დაცვის კუთხით და მესამე თვითონ ინვესტორებს, რომელიც ამ ჩვენი ესე ვთქვათ ღონისძიებების და გეგმების ჰარმონიზაციას აკეთებს ევროპულთან. რატომ მოვიყვანე ხა ეს მაგალითი?
ყოველთვის ჟღერდება, ასე ვთქვათ, ძალიან ნეგატიურ კონტექსტში ის, რომ ყველაზე, ასე ვთქვათ, გარემოზე, ასე ვთქვათ, ყველაზე დიდ ზიანს ვაყენებთ ჩვენ და ჩვენი, ასე ვთქვათ, ჰიდროენერგეტიკული პროექტები. რაც არ შეესაბამება საბედნიეროდ სიმართლეს. ბევრია, მე ვერ დამისახელებ, ვთქვათ, ბევრ სხვა ინფრასტრუქტურულ პროექტს, რომელიც ესეთი პასუხისმგებლობით შეიძლება მოეკიდოს ჩვენ გვარემოს. ვით უმეტეს, როდესაც საუბარი გვაქვს მცირე ჰესებს. შესაბამისად, ერთის მხრივ არის, ასე ვთქვათ, გასაკეთებელი ფართომასშტაბიანი ცოტა საგანმანათლებლო კამპანია, რომელიც ასევე მუშაობთ ჩვენ იმისათვის, რომ ხალხამდე მივიტანოთ სწორი მესიჯი და არ ხდებოდეს სპეკულირება, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული კიდევ ერთხელ გამეორდები გარემოს დამცველების მიერ, სპეკულირება სხვადასხვა ასპექტებში. ბატონო, თქვენ ახსენეთ თქვენი მაგალითი ახლა მოიყვანეთ, როდესაც ეს დაგეგმეთ და კარგი წარმატებით გააკეთეთ პროექტი, ხო? როცა სხვა ვთქვათ ინვესტორია, სხვა დეველოპერი, აი ეს ანუ დაგეგმვის პრობლემაა და სწორი გარემოს დამცველების და სწორი სამუშაოების ჩატარების პრობლემაა თუ კომუნიკაციაში აგებენ ისინი მოსახლეობა. ანუ როგორ შეიძლება რომ სახელმწიფომ, ცენტრალურმა ხელისუფლებამ, ადგილობრივმა ხელისუფლებამ, ინვესტორმა, დეველოპერმა წააგოს ვიღაცასთან რაღაც საკომუნიკაციო ომი ამა თუ იმ რეგიონში. ანუ როგორ შეიძლება წააგოს? იცით რა, ახლა ერთის მხრივ ჩემთვის ასევე მეორე მხარეს გასაგებია, როდესაც ადგილობრივი მოსახლე ხარ, შენთან მოდიან ვიღაც ადამიანები. საკითხს წაგება მოგებაზე ეს მე მგონია რომ ერთიანი სარგებლის თემა უნდა იყოს, მაგრამ ვინ არის მეორე მხარე, ან როგორ აიდენტიფიცირებთ ამას? ზუსტად მაგეთკენ მინდოდა წამეყვანა ახლა საუბარი. ანუ ერთის მხრივ საბოლოო ჯამში წაგებაში ხდება ჩვენი ქვეყანა. ანუ ის რომ ჩვენ არ გამოვიყენოთ ეს ჩვენი ბუნებრივი რესურსი და ის რომ ამ გამოწვევებს, რასაც თქვენ საუბრობდით თავიდან, არ უპასუხოთ სათანადოდ, ჩვენ უბრალოდ ეკონომიკურ კოლაფსამდე მივიღოს. და ეს უახლოეს მომავალში იქნება, ამას არ დაჭირდება ბევრი ათწლეულები, შემდეგი 5 წლის განმავლობაში ჩვენ ამას ძალიან მტკივნეულად ვიხსნით. მეორე, რა თქმა უნდა, ის ადგილობრივი მოსახლეობაც ძალიან ბევრი სიკეთეებს იღებს ამ პროექტების განხორციელებისას. ანუ დაწყებული ჩვენ მოგეხსენებათ ასევე ინიციირება გავუკეთეთ, ეს თქვა საკანონმდებლო ინიციატივა გვაქვს და შევიდანთ პარლამენტში ცოტა ხანში, სადაც გამოდივართ ინიციატივით ქონების გადასახადი, რომელსაც ეს პროექტები იხდიან. ხო, დარჩეთ ადგილობრივებს და ადგილობრივებს არა მუნიციპალიტეტს ხო, არამედ ზუსტად იმ თემში დაიხარჯოს და იმ სოფლებში, რომელიც თქვა ზეგავლენის არეალში ემთხვევა პროექტს განხორციელებს. გარდა ამისა, უამრავ სოციალურ პროექტებს ვახორციელებთ. ჩვენც ახლა ჩვენ პროექტში შეგვიძლია მოვიყვანო მაგალითები, არ ვიცი და ყველანი პრინციპში ვცდილობენ რომ ახლა მოგეთ სიკეთეები იმასახან. საბოლოო ჯამში ჩვენ ვხედავთ იმას, რომ ვის აწყობს ახლა ის, რომ ჩვენ თქვათ ჩვენი საკუთარი რესურსი არავითვისო და არ გავხდეთ ენერგოდამოუკიდებლობა. ხო, კითხვაც ისმის, რომ საბოლოო ჯამში რა თქმა უნდა მეზობელ ქვეყნებს. მოგებული ვინ რჩება? ხოლმე მეზობელ ქვეყნებს გადავხედოთ ახლა სტატისტიკას და ესკო საიტს, საიდან შემოგვაქვს იმპორტი, საიდან ვახორციელებთ ელექტროენერგიის, რომელიც ფაქტურად დღითი დღე იზრდება. ანუ შაშან მქონდა ჩვენ რაღაცა წლის შუაში 200%-იანის და მაგრამ რაღაცა თვეები იყო, სადაც 800%-იანის დაკონდა ელექტრიკის იმპორტის. მე ჩვენს იმპორტის ზრდის 30%-იანი წილი დაფიქსირდა ზამთრის თვეებში, როცა მქონდა რიგ შემთხვევებში მოხმარება მაქსიმალურად დატვირთული. ზუსტად მაგაზე საუბარი. ასევე შესაბამისად, როდესაც რაც უნდა კომუნიკაცია გქონდეს, ახლა ჩვენ შემთხვევაში გამოვიდა ეს კომუნიკაცია და საკმაოდ ადრე დავიწყეთ, თქვა და ну ისე მოხდა ღმერთის წყალობით, რომ რაღაცნაირად ბოლომდე ჯერჯერობით წესიერად მივდივართ, მაგრამ სხვა შემთხვევებში მე ბევრი მაგალითი ვიცი, როდესაც ეს კომუნიკაცია დაალაგებულია, მაგალითად იგივე ბანკის მაგალითი, ამ კომუნიკაციას საკმაოდ დაიხარჯნენ ის კომპანია, რომელიც ახორციელებდა ბევრი დროს დახარჯდა რესურსიც, მათ შორის თავრობა ჩაერთო. ბოლოს შეთანხმება როცა უკვე მიღწეული იყო, ხელმოწერებიც აქვს იმ კომპანიას, რომ შეთანხმება მიღწეული იყო, მაინც გამოჩნდნენ გარკვეული პირები, რომელიც ისეთ მტკივნეულ თემებზე ესაუბრებიან ამ ადგილობრივებს, როგორც არის თქვენი წყალი აღარ გექნება, რა ვიცი, მთები ჩამოგენგრევათ. შეთანხმებას დაკავშირებით ადგილობრივების პოზიცია დღეს აუცილებლად დაკითხვა და ადგილობრივების პოზიცია დღეს ისევ არის განსხვავებული, მათ შორის სხვა ეთერებში მოვისმენთ, მაგრამ აი ეს ადამიანები, ვინც ახლა თქვენ ახსენეთ, ვინ არიან ეს ადამიანები, ვინც როგორც თქვენ ამბობთ დეზინფორმაციას აუცილებლად ან არასწორი ინფორმაციას აწვდიან. მათი ინტერესი რა შეიძლება იყოს და როგორ შეიძლება ვისაუბროთ რაღაცა განსხვავებულ ინტერესებზე, ანუ ვიზა საუბრობთ მაშინ? ჩემთვის ახლა ეს თქვა კონკრეტიკაში ალბათ არ არის ეს ჩემი პრეროგატივა, რომ ამაზე ჩავიდე, ალბათ უფრო სხვა სახელმწიფო სამსახურებმა უნდა იმუშაონ ამაზე, რომ ვის ინტერესი შეიძლება იყოს, თუმცა ლოგიკური ჯაჭვი გავაწყოთ, როგორც ახლა
ვცდილობ რომ თქვენთან ეთერში ავაწყო, გასაგებია რომ ეს მეზობელი ქვეყნების ინტერესებს მსახურებ. მე ხა ვინ არიან კონკრეტულად რა ასაკეთებენ ეს უკვე სხვა დეტალები არის უკვე ხო ანუ სადაური სამზე არის თან როგორ პერიოდში არის ის აშენებული ანუ ხო ხდებით ბევრად უფრო ხო ახალი ჰესები ხო 90-იანის ბოლოში აშენდა პირველი ჰესი ხო და მეორე 2000-იანების ბოლოში 2011 წელს 2011-ში იყო მეორე ანუ მანდ მთავარი არის დობის ფაქტორი ანუ ჩვენ ხა უნდა აქტიურად ვიმუშაოთ რომ ეს დობის ხიდი ავაყოთ გასაგებია რომ რაღაც გარკვეული შემთხვევებში არსებობს რაღაც გარკვეული შესწავლები თუმცა ამ შემთხვევებში მხოლოდ ინვესტორებმა იზარალეს სხვა და ამაზეც უნდა ხაზი გავუსვათ ანუ ამითიც ხდება ხოლმე манипуლირება რომ აი ჩვენმა ქვეყანამ დახარჯა რესურსი არაფერი დაუხო ჩვენმა ქვეყანამ მხოლოდ მიიღო ეს ინვესტიცია განხორციელდა ის გადასახადები გადახდილი იქნა ის ადგილობრივები დასაქმდნენ ყველაფერი და გარკვეულ შემთხვევებში რაღაც შეცდომები იყო რომელიც ჩვენ ღია ვართ რომ ამ შეცდომებზე ვისწავლოთ და რა თქმა უნდა ვცდილობთ რომ მაქსიმალურად განვითარდეთ და მაქსიმალურად მივახლოვდეთ იმ ევროპულ სტანდარტებს კიდევ ერთხელ გეუბნებით უმეტესწილად ამ პროექტების დამფინანსებლები არიან ევროპული ბანკები და FA-ები და მათი სტანდარტებიც გვიწევს ან გვინდა რომ ვიმუშაოთ. სტანდარტები მგონი განვითარებულია. ერთის ხრივ ხო, ანუ ერთის ხრივ კანონმდებლობა გვაქვს ახლა ჰარმონიზაციაში და წლის ბოლომდე ფაქტობრივად ყველა კუთხით შევა ჰარმონიზაციაში ევროპასთან. ეს იქნება ახლა სამი ის არის ერთხელ ბაზრის ლიბერალიზაცია, განახლებადების კანონი და ენერგოეფექტურობის კანონი. შესაბამისად ამას მოყვება სამოქმედო გეგმა სამივე კუთხით. ანუ ამ ხრივ ესე თქვა და ქსელის ესებიც ესე თქვა ჰარმონიზაციაში მოდის ევროპულთან თუმცა ფასებზე იყო ასე თქვენ მეგონი რომელიღაც წინა გადაცემაში ხალბატონი ირინას მილოვას ხო რეპორტის შედეგად ერთ-ერთი ყველაზე იაფიანი ელექტროენერგია ყავს მეორე მხრივ. ანუ ისედაც საკმაოდ რთული არის ამ ბიზნესში ინვესტირების განხორციელება, იმიტომ რომ ძალიან გრძელვადიან ინვესტიციებს საუბრობთ. არ ვარ ჩვენ ისეთი სტაბილური ქვეყანა, სამწუხარო ჯერჯერობით რომ ადვილი იყოს 12-15 წლიანი ინვესტიციების განხორციელება, საკუთარი კაპიტალის უკუგება არის ამ პერიოდზე გაშლილი, პლუს ყველა ის პრობლემები. ფაქტია, საჭიროება დგას, იმიტომ რომ ეს საჭიროება უახლოეს წლებში დაგვიდგება უკვე თითოეულ ჩვენგანს სახლში, თუმცა არსებობს საკითხები, რომელზეც ცალსახად და მნიშვნელოვნად აუცილებელი აქტიურობა, მათ შორის იქნება სტანდარტები, კომუნიკაცია თუ სხვა ნებისმიერ მიმართულება და არსებობრივ ამ თემზე კიდევ გავაგზავნებთ, ეს არის საკითხი, რომელიც ეკონომიკასთან ერთად სხვა ყველაფერ დანარჩენს ეხება, მათ შორის დამოუკიდებლობის და უსაფრთხოების ნაწილს ენერგო უსაფრთხოების თუ ენერგო დამოუკიდებლობის მიმართულებით. გიორგი აბრამიშვილს განახლებადი ენერგიების განვითარების ასოციაციის დირექტორს მასპინძლობით საქმიანის ეთერში სამწუხაროდ ჩვენ დრო ამ ნაწილში ამოიწურა მე უნდა დაგემშვიდობოთ ამით ვასრულებთ დღევანდელ საქმიან დილას წინ გელოდებათ საქმის კურსის ეთერები და ხვალ დილით აუცილებლად შეხვდებით ერთმანეთს პირველზე 8-ზე ბედნიერ დღეს გისურვებთ.